დილა მშვიდობისა მოგესალმებით ყველას. დილა მშვიდობის. 24 იანვრის დილას პოზიტიურ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. მე რა ყოფარაძე, ნიკა ტაპატაძე და ეკა სამხარაძე. კვირის ბოლოს სამუშაო დღე როგორი კარგი პარასკევია. განსაკუთრებულ განწყობაზე დავახტენოთ ჩვენი მაყურებელი. და რა თქმა უნდა, ბევრი სასარგებლო თემაც უნდა მკითხათ. როგორ მოიქცეს მშობელი თუ გაიგებს, რომ მისი არასრულწლოვანი შვილი სიგარეტს ეწევა? გადაცემის მთავარ ნაწილში საკმაოდ აქტუალურ პრობლემაზე მოზარდები და თამბაქო ვისაუბრებთ და თან კონკრეტულ რეკომენდაციებს მივიღებთ, რა შეცდომები არ უნდა დაუშვათ მოზარდებთან ამ შემთხვევაში. სკამი ავეჯის კონკრეტულ სახეობაზე სპეციალიზებული კომპანია, რომელიც ნატურალური ხის მასალისგან დამზადებულ ფერად სკამებს აწარმოებს. სკამის სახეობა განეკუთვნება სკანდინავიურ სტილს. მომდევნო საათში კომპანია სკამის დამფუძნებელი იქნება ჩვენი სტუმარი, ასე რომ არ გამოტოვოთ. და კომპანია სკამები არის წარმოდგენილი სტუდიაში. მათ უფრო კარგად ცოტა ხანში გაგაცნობთ. 2019 წლის განმავლობაში საქართველოში 5829 ავტოსაგზაო შემთხვევა დაფიქსირდა, რა დროსაც 491 ადამიანი დაიღუპა და 7921 დაშავდა. ამის შესახებ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროზე დაყრდნობით ორგანიზაცია საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის ავრცელებს. 2019 წელს წინა წლებთან შედარებით საქართველოში დაღუპულ პირთა რაოდენობა 5%-ით გაიზარდა, რაც 22 ადამიანით მეტია. მძიმე სტატისტიკაზე უფრო მეც ლევან ლომიძე მოგვიყვება მომდევნო საათში. მართლაც არ გავა პრინციპში თვერო არ გავიგოთ ახალი ტრაგედიის შესახებ და ნამდვილად ცუდი მდგომარეობა შესაძლებელია ალბათ ბევრი რაღაც. უმეტესობა მათგანი მსხვერპლად სრულდება და რაღაცა აუცილებლად არის გასაკეთებელი იმისთვის, რომ ეს სტატისტიკა შეიძლება ვერ გავაკროთ საერთოდ მსგავსი საშინელი ფაქტები, მაგრამ უნდა დაიწიოს. მე რამდენადაც ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე საგანგაშო სტატისტიკა გვაქვს ჩვენ პროცენტული მეჩვენებლები. კი, ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ ლევანთან ერთად მომდევნო საათში. დაველოდოთ ასე რომ საქართველოში მხოლოდ 4 თვიარას დიზაინერი თათუკა მაჭავარიანი თევზის კანისგან დამზადებულ ჩანთებს ქმნის, თუმცა სწორედ ეს მასალა გამოიყენეს თავიანთ კოლექციაში ისეთმა ცნობილმა ბრენდებმა, როგორიცაა დიორი და ფერეგამო. თათუკა მაჭავარიანის ინოვაციური ბრენდის შესახებ გადაცემის მეორე ბლოკში უკვე ეკა სესიკაშვილი მოგვიყვება თავის სიუჟეტში. და რა ხდება სპორტში? ისე ორგვაროვანი ამბებია, მე არ იცოდი ამბებით, სამწუხაროდ, რომელზეც გვექნება საუბარი და კიდევ არის პროგრესული სიახლეები ამ სპორტის სახეობებიდან, ჩვენ ბოლო დროს ხშირად მოგვიწერთ საუბარი კი ბატონო და პლუს ამას დავანავსებთ დღეს მთავარ მოვლენას საქართველოს ნაკრები წყალბურთში გამართავს უკანასკნელ თამაშს ევროპის ჩემპიონატზე, ასე რომ წინ დიდი ამბები ველოდება. ბოლო თამაში ანუ მალე ჩამოვლენ, ხო? კი, მალე ჩამოვლენ, კი ბატონო. მე მგონია რომ ღირსეულ დახვედრის იმსახურებენ იმდენად კარგი შედეგი ჩვენს საუკეთესო ქართული წყალბურთის ისტორიაში. ჩვენ კი გავაგრძელოთ გიორგი ცხადაძესთან ერთად. სად არის ის დილიდან სტუმრად? მოდით ავად გვითხრას. თუმცა მანამდე გვეტყვის როგორი ამინდია დედაქალაქში, იმიტომ რომ საკმაოდ დაიწია ტემპერატურამ და ცივა არა მარტო თბილისში, სრულად საქართველოში. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. ნამდვილად ეკა დაიწია საქართველოში ჰაერის ტემპერატურამ და მათ შორის ჩვენს დედაქალაქში. ახლა მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ცივად და ქარია თბილისში, ჩვენ ვიმყოფებით ვაჟა-ფშაველას მიმდებარე ტერიტორიაზე. თუმცა სინოპტიკოსები თბილისში ოდნავ აწევას პირდებიან ჰაერის ტემპერატურის. ამაზე ოდნავ უფრო მოგვიანებით შემდეგ ჩარტვებში ვისაუბრებთ. დღევანდელ ჩვენ ჩარტვებს კი რაც შეეხება, ძალიან საინტერესო ჩარტვები გველოდება ყველასათვის საყვარელ ადამიანს და ყველასათვის საყვარელ ოჯახს უნდა ვესტუმრო, ლაშა ღლონს უნდა ვესტუმრო დილიდან და უნდა გავაღვიძო. ასე რომ დღეს ძალიან მაგარი ჩარტვები გველოდება, პირდაპირ ეთერში მოვისმენთ ცოცხალ მუსიკას, ვისაუბრებთ და მოკლედ დაელოდეთ ჩვენს ჩარტვებს. არ გამოვტოვებთ ნამდვილად გიორგი. ესე იგი დღესაც კარგი გემრიელი სიმღერა გვაქვს ეთერში. გემოვნებიან სიმღერას მოვისმენთ. მანამდე კი ჩვენ გადაცემას სხვა თემებით გავაგრძელებთ. საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ღონისძიებათა კვირეული გაიხსნა, გაიცანი ხევსურეთი, ასე ქვია კვირეულ, სადაც დამთვალიერებელს შეუძლია გაეცნოს ხევსურეთის ყოფა ცხოვრებასა და ხელოვნებას. გუშინ ხევსურული პოეზიისა და ფოლკლორული მუსიკის საღამო მოეწყო, ავტორებმა მსმენელს საკუთარი ლექსები გაუზიარეს. კვირეულის ფარგლებში ასევე გამოიფინა ხევსურული ნაქარგობები და ფოტოგრაფიული ნამუშევრები. 27 იანვრამდე ყოველ საღამოს დამთვალიერებელს საშუალება ექნება ხევსურეთის ირგვლივ სხვადასხვა სახელოვნებო ნიმუშს გაეცნოს. ეს კვირეული ეძღვნება ხევსურეთს, მოსული სტუმრები გაეცნობიან ხევსურეთის ყოფას, ეთნოგრაფიას, მითოს, აქ არის გამოფენილი როგორც ფოტოები, ასევე ხევსურული ნაქარგობები, დაგეგმილია ფილმის ჩვენება. დღევანდელი საღამო ჩემთვის იყო ნაყოფიერი, რადგან
ესეთი საღამოები, ესეთი ღონისძიებები ხელს უწყობს მთის, კერძოდ თუნდაც ხევსურეთის პოპულარიზაციას, ხალხის ტრადიციების გაცნობას, საზოგადოების რაც სამომავლოდ მერე უფრო მეტ თუნდაც ტურისტს მოიზიდავს კუთხეში. თანამედროვე ხელოვნების მუზეუმმა გუშინ ფილმის პრემიერას უმასპინძლა მხატვარი და მაწანწალა, ასე ქვია სურათ, სადაც ანიმაციურად გაცოცხლებულია ზურაბ წერეთლის ნახატები ჩარლი ჩაპლინის შესახებ. დოკუმენტური ანიმაციური ფილმის სცენარის ავტორი და რეჟისორი ირაკლი მახარაძეა. ზურაბ წერეთელი 40 წელია ჩარლი ჩაპლინის შესახებ სხვადასხვა სტილში ხელოვნების ნიმუშებს ქმნის. მათ შორის არის როგორც ფერწერული ნამუშევრები, ასევე სკულპტურები. თუ ბატონ ზურაბისთვის იქცა შთაგონების წყაროდ ჩარლი ჩაპლინის ფიგურა, ჩემთვის იქცა მისი ტილოები და ქანდაკებები. თანაც ძალიან მიყვარს მუნჯი კინოს ესთეტიკა. ყველაფერს მიჩვენია, ეგ არის ნაღდი კინო, რასაც ქვია moving pictures, საიდანაც წამოვიდა სიტყვა movies. ესე იგი გაცოცხლებული ნახატები. და გადავწყვიტე რომ გამეკეთებინე ამაზე ფილმი, ანიმაციურ დოკუმენტური. აი ეს არის ბედნიერება, ხელოვნების, ცხოვრების, სიამოვნებისა და ემოციის ნაზავი. აი ბედ. დღეს 19 საათზე საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ახალ ავტორს ინა იმედაშვილს გაიცნობთ. რა ხდება მას შემდეგ, რაც ჩვენთვის უსაყვარლესი ადამიანი და სხვა სამყაროში გადაინაცვლებს და დიდ მოგზაურობას იწყებს, როგორც შეიძლება ყველაზე სევდიანი და ნაღვლიანი ამბავი დიდ თავგადასავლად გადაიქცეს. გზა ვარსკვლავებამდე არც ისე შორი არის წიგნი დედასა და შვილზე მათ ჯადოსნურ კავშირზე. როდესაც ოქროსთმიანი ბიჭი სესე მეგობარ ბალახთან ერთად ჩვენგან მიემგზავრება და წინ უცნაურზე უცნაური ზღაპრული თავგადასავალი ელისკი. აქ დარჩენილი დედა ცდილობს ბიჭის კვალი არ დაკარგოს, მასთან კავშირი არ გაწყვეტოს. წიგნი უძველესი ზღაპრების, თქმულებების, ლეგენდების და ყოველთვის ნაცნობი ტექსტების ხმეულებში სრულიად ახალი ამბავი იბადება. ძალიან დიდი ტრაგედიის შემდეგ გადაწყვეტე რომ დამეწერა, როდესაც ჩემი შვილი ასე თქვა გამიფრინდა. რამდენიმე თვის წინ სულ პაწაწუნა. და თავიდან წერის დროს სულ არ ვფიქრობდი გამოცემას, ჩემთვის წერდი, მაგრამ სამომავლოდ ვიფიქრე რომ შესაძლებელია რომ ეს წიგნი ძალიან ბევრი დედისთვის, დისთვის, ქრისთვის, სოლისთვის, ბევრი ადამიანისთვის რაღაცნაირად თავშესაფრად ქცეული იყო და ყველას ამოეკითხა მისგან რაღაცა იმედი, რწმენა, ხედვა, რაღაცა სიმშვიდე მოეტანა. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და გავაგრძელებთ სხვადასხვა თემები. საკმაოდ საინტერესო თემებით. თუ არ გინახავთ, როგორ გამოიყურებიან ფერადი ციყვები, მაშინ გეტყვით, რომ იასამნისფერი გიგანტური ციყვი ინდოეთში ბინადრობს და მას რატუფა ინდიკას ეძახიან. საინტერესოა, რატომ აქვს გიგანტურ ინდურ ციყვებს მარტივად შესამჩნევი ბეწვის შეფერილობა. ინდოეთში, სადაც ის ბინადრობს, ფართოფოთლოვანი და მრავალფეროვანი ხეებია გავრცელებული, რომლებიც ჭრელ იერსახეს იძენენ. ციყვის მეწამული ბეწვი კი ერთგვარი კამუფლაჟია სხვა მტაცებელი ცხოველებისგან დასაცავად. ინდური ციყვი მხოლოდ ზომითა და იისფერი შეფერილობით არ გამოირჩევა. ის დანარჩენი ციყვებისგან სხვადასხვა თვისებებითაც განსხვავდება, მაგალითად, საკვებს მიწის ან ფუღუროს ნაცვლად ხის კენწეროში ინახავს. ინდური ციყვი 20 წლის წინ გადაშენების პირას მყოფ სახეობად გამოცხადდა, თუმცა ახლა მათი რაოდენობა საკმაოდ სტაბილურია, რაც რა თქმა უნდა სასიამოვნოა. და ძალიან ლამაზია, უჩვეულოა. ვიზუალურად საოცარი შეფერილობა აქვს და საკმაოდ დიდიც არის. ხო, აქედან გამომდინარე გიგანტური, იმიტომ რომ ხეზე რასაც ხედავთ, ფერადი ციყვი როდესაც შეგხვდით რა რეაქცია გექნება? ინდოეთში უნდა მოხდეთ. თორე ციყვს რეაქცია იქნება თორე. ჩვენ დიდი ნახე როგორია. ძალიან. ცოტა საშიში კენწეროში ადის და იქ ინახავს. ანუ სანდოკაცია უფრთხილდება საკუთს. ხო და თავარია რომ გადაშენება აღარ მოხდებათ, ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი. კინტრიშის დაცულ ტერიტორიაზე კი ფოტოხაფანგმა ფოცხვერი დააფიქსირა. ცხოველის ფოტოდაცული ტერიტორიების სააგენტომ გაავრცელა. კავკასიური ფოცხვერი კრიტიკული საფრთხის წინაშე მყოფი სახეობაა. საქართველოში მისი რაოდენობა მხოლოდ რამდენიმე ასეულია. პოპულაციის შემცირება ტყის ექსპლუატაციამ გამოიწვია, რის გამოც ბუნაგების გამოსადეგი ადგილების შემცირდა, შესაბამისად ცხოველებში შობადობა მიკლო. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი გავლენა იქონია ბრაკონიერობამ. საქართველოში გავრცელებული კატისებრთა ოჯახის წარმომადგენლებიდან ეს ცხოველი ყველაზე დიდია. ფოცხვერს გარდა სისწრაფისა ახასიათებს ხეებზე კარგად ცოცვის უნარი. იკვებება ძუძუმწოვრებით, ფრინველებით. ფოცხვერი ხშირად თავს ესხმის ირემს, ძროხასა და ცხვარს, განსაკუთრებით აქტიურია ის ღამის საათებში. კიდევ ერთი ლამაზი ცხოველი ხო?
მაყურებელს და ხო ეს ფოტოხაფანგების მიერ დაფიქსირებული კადრები ყოველთვის ხდება ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ აბსოლუტურად დამოუკიდებლად როგორ გადაადგილდებიან ისინი ველურნებაში ძალიან საინტერესოა. რა მოძრაობები აქვს ეს ყველაფერი რა თქმა უნდა კიდევ უფრო საინტერესოა. ბუნებრივია კი. ზოოპარკში მაინც სხვა ამბავია. ისევ ცხოველების თემატიკას ვაგრძელებთ და საინტერესო ცხოველს უნდა გესაუბროთ. კატა, რომელიც 16 კილოგრამს იწონის დიეტაზე დასვეს. ერთი თვის წინ ამერიკის ერთ-ერთ ცხოველთა თავშესაფარში 5 წლის ჟღალი კატა სახელად ბაზუკა მიიყვანეს, თავშესაფრის შენობაში შეყვანას კი 2 თანამშრომელი დასჭირდა. მიუხედავად მისი ჭარბი წონისა, ბაზუკას თამაში ძალიან უყვარს, მეტიც მას დამოუკიდებლად დივანზე ახტომად შეუძლია, თუმცა ვეტეკიმმა მას მკაცრი დიეტა დაუნიშნა, რათა ჭარბმა წონა მის ჯანმრთელობაზე უარყოფითი გავლენა არ მოახდინოს. კატა მას შემდგომ მოხვდა თავშესაფარში, რაც მისი პატრონი გარდაიცვალა, მამაკაც დემენციის დაავადება ჰქონდა, ამიტომ შინაური ცხოველის ჯამს მუდმივად საკვებით ავსებდა. ასეთი კვების რეჟიმით კატამ წონაში საკმაოდ სწრაფად და საგრძნობლად მოიმატა. თავის დამოუკიდებლად დაემართა ასეთი რაღაც. მისი ბრალი არ არის. კარგი თემა იყო, რომ დივანზე ახტომა შეუძლია, საინტერესოა, ჩამოხტომა რამდენიც გამოსდეს. ჩამოძრომა შეუძლია. ჩამოხტეს. ჩამოგორება შეუძლია. ბაზუკა ხო? თუმცა ალბათ დიეტა გაჭრის და ნელ-ნელა დაიკლებს წონაში, რომ ამისი ბრალია, რამდენსაც უყიდენ იმდას აღარ აქტიური აღარა, მისთვისაც ძალიან არ იქნება მარტივი ესე. ამდენი კილოგრამი 16 კილოგრამი ძალიან ბევრია, 16 კილოგრამი კატა საკმაოდ დიდი ზომისა. გიორგი ცხადაძე უკვე მზადაა იმისთვის, რომ შემოგვიერთდეს ის წესით, ლაშაღლონ სტუმრობს და ვნახოთ თუ მივიდა უკვე სტუმრად, თუ აპირებს რომ მივიდეს. გაუღებენ კარს წამიწამზე. დილას აღვიძებ მოკლედ 8 საათზე. უნდა გავაღვიძო, მაგრამ მანამდე არ შემიძლია არ გამოეხმაურო თქვენს ბოლო ამბავს, განსაკუთრებით მომეწონა. ეს კატა ბაზუკას ამბავი, სახელი მომწონს განსაკუთრებით. ბაზუკა. ცოტა ხანში ვეკრიბა, ნიუსი რო გახდება. დაიკლო. ესე იგი, მოვედით ლაშაღლონტის ოჯახში, ჩემთვის ერთ-ერთი საყვარელი ადამიანი და მომღერალი და არა მარტო მომღერალი, ექიმი, ესე იგი თვითონ იცახის რომ ექიმი ვარო, თუმცა მომღერალად უფრო ვიცნობთ, ან რა ვიცი, ორივე. ხო და აქ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი წარწერა დაგვხდა. ბავშვს ძინავს ფრთხილად დააგაგუნეთო და დავაგაგუნოთ მოდი ისე ფაფუკად და ნაზად და ჰარმონიულად. ზეგ უნდა გავაღვიძოთ. ან მე დიაღვიძავს არა, იცის რომ უნდა ვესტუმროთ და დილამშვიდობისა ლაშა. ესე ფაფუკად დავაგაგუნეთ, იმიტომ რომ ალბათ ბავშვს ძინავს თუ გაიღვიძა უკვე. ზოგს გონია რომ მე ვარ ბავშვი, მაგრამ ჩემ შვილიშვილზე ლაპარაკი, მომზანდით. გასტავ. მადლობა ლაშა რომ ასე დილიდან მას მიცლობთ და ჩვენთან ერთად იწყებთ დღეს. ლაშა, რომელ საათზე იწყება შენი დღე? ჩემი დღე იწყება დილის 9 საათიდან. ასე ადრე იღვიძე? ხო, ადრე არ არის ხა. ევროპული კრიტერიუმებით თუ მივუდგებით, გვიანია 2 საათით. ევროპა 7 საათზე იღვიძებს და საქართველოს ძირითადად 11 საათზე იღვიძებს ხოლმე, მაგრამ მე ჩემი გრაფიკი დილის 9 საათიდან იწყება და ძალიან დატვირთულია და მიხარია რომ დატვირთულია, ესე იგი რაღაცეები არის და რაღაცეები არსებობს. ხო და საათნახევრით ადრე ფორმულას მიკროფონმა მოგაკითხა დღეს და გაგაღვიძა. ლაშა, ესე იგი მუშაობ ძალიან ბევრ მიმართულებით და ძალიან ისეთი დატვირთული განრიგი გაქვს, განსაკუთრებით ბოლო პერიოდები, არა მარტო საქართველოს და არა მარტო რეგიონები და მოკლედ ჩამოიარე მთელი საქართველოს, არამედ ამერიკა და ევროპა და სხვადასხვა ქვეყნები. ჩემი გრაფიკი როგორ არის იცი? ჩხოროწყუ, ზუგდიდი, ნიუ-იორკი, ვაშინგტონი, ჩოხატაური, ბრიუსელი, აი რაღაც ესეთი გრაფიკი არის. და ძალიან კარგია და სასიამოვნოა რა, იმიტომ რომ იქაც მაგარი ქართველები არიან, აქაც მაგარი ქართველები არიან. და რა ვიცი, ძალიან მიხარია და ძალიან ბედნიერი ვარ. არ შემიძლია ეს კითხვა არ დაგისვა, რაში მდგომარეობს შენი წარმატების ფორმულა? წარმატების ფორმულა მდგომარეობს იმაში, რომ არ მეზარება შრომა, ვარ გულწრფელი და ვარ ის ვინც ვარ. აი ეს არის და ეს. ყველაზე მთავარი არის და შრომა არ უნდა გვეზარებოდეს. შრომა უნდა ვისწავლოთ ჩვენ. მიუხედავად იმისა, რომ წონა დიდი მაქვს და ბევრი რაღაცები მეზარება და ზარმაცი ვარ, მაინც თავს დალასვათან დიდი სიყვარული გჭირდება. დიდი სიყვარულს მოაქვს ეს შრომის მოყვარეობა, რასაც ქვია რა, ხა მარტო უაზროთი შრომა არა, ამის უკან დიდი სიყვარული დგას და
დიდ სიყვარულია და სიყვარული ამოძრავებს საერთოდ ქვეყანას. ლაშა, იმას გარდა რომ ჩვენ ესე იგი ვილაპარაკებთ შენს კარიერაზე, ვისაუბრებთ ქართულ სიმღერაზე, ვიმღერებთ კიდევაც, მე მგონი თუ ლაშა დაგვთანხმდება, ამას გარდა მაგრამ არა უშავს. მაგრამ შევეცდები. რაღაცა შემიძლია გვაპატივოთ. მე როგორ ვარ, იცი, ყველა კონცერტი ჩემი არის ლაივი რეგიონში, უცხოეთში და თუ გაციებული ვარ ამ პრობლემა მაქვს რამე, ყოველთვის გამოდივარ და ვამბობ, იცით ხალხო, მე შეიძლება დამახველოს, გაციებული ვარ, მაგრამ ალალი და გულწრფელი ვიქნები და მაპატიებთ იმედია და იმედია მაპატიებენ რა დილა. ნამდვილად გვაპატიებენ და ამასთან ერთად არშა ალბათ ჩვენი მაყურებელს ძალიან აინტერესებს როგორ იწყებს ლაშა ღლონტი დილას რა არის შენი ესე იგი დილის ფორმულა ჯერ უნდა გადავხედო აი ტელეფონში ნოუთებს რასაც ეძახიან ნოუთებში მაქვს ჩაწერილი შემდგომი დღის განრიგი ჩემი დღის განრიგი ყოველთვის განსხვავდება ერთმანეთისგან იმიტომ რომ აქტივობა მაქვს ორი პატარა კაფე რომელსაც უნდა მივხედო უნდა წავიდე დილით ეხლა დასახელება არ შეიძლება რეკლამაში ჩაგვეთვლება იქ ნახო ყველაფერი წესრიგშია თუ არა ასევე მაქვს ჩემი სამედიცინო კომპანია მე გავარბივარ იმ კომპანიაში იქ ვამოწმებთ პაციენტებს ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე უკვე მივდივარ სტუდიაში, სადაც ხდება ჩაწერა, დაბალანსება, ახალი იდეები იბადება. მე მივდივარ ალილოში რეპეტიციებზე. მე საღამოს ან კორპორატიულია, როგორც წესი, იმიტომ რომ ახალი წლიდან მოყოლებული, ეხა არილოს სოლო კონცერტი ქონდა 20 წლის იუბილე და ძალიან დატვირთულები ვართ. ყოველდღე კორპორატიულია, ხანდახან დღეში 2 კორპორატიულია ხოლმე ღონისძიება და პირადი კონცერტები. მე სხვათა შორის დავისწარი არილოს ბოლო კონცერტს და ეს იყო რაღაც ძალიან დიდი სიამოვნება და მადლობა შენ ამ სიამოვნებისთვის მართლაც არაჩვეულებრივი კონცერტი იყო თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში. ამ კონცერტზე ვისაუბრებთ ოდნა მოგვიანებით, არ შემიძლია რაღაცა ჩვენს მაყურებელს არ ვაჩვენოთ, აი ეს ინსტრუმენტები, რა ინსტრუმენტებიც აქ მე ვხედავ უხვი რაოდენობით. ესე იგი გვაქვს გიტარა. მე ვიცი რომ ისტორია აქვს რაღაც ამ გიტარას. არა, ამ გიტარას არა აქვს ისტორია. რომელიღაც გიტარა ის გიტარა. ის გიტარას სიმი აწყდა და აღარ დავაპირა რაღაც ისეთი ორიგინალურად დავტოვე ეს არის ძალიან დიდი ხნის გიტარა ჩემი ბავშვობის დროინდელი გიტარა ამ გიტარაზე ვისწავლე დააკვრა ამ გიტარას იმდენი ისტორია აქვს და ეს გიტარა დღეს გაიჟღერებს მე მგონი პირდაპირ ეთერში ის გაჩერებულია უკვე და ისვენებს ეს გაიჟღერებს ეს კარგი გიტარა ამერიკაში მაჩუქეს ემიგრანტებმა ამერიკელმა ემიგრანტებმა ქართველებმა მე და მათო მანჯინორია ვიყავით გასტროლებზე ამერიკის შეერთებულ შტატებში და თითო გიტარა გვაჩვენეს. ლაშა ძალიან დიდი მადლობა საინფორმაციო შევიდეს პირდაპირ ეთერში. ესე იგი ბავშვი არ გავაღვიძოთ, ჩუმად წავიკითხავ ამინდის პროგნოზს მეგობრებო და გეტყვით რომ ბათუმში +5 გრადუსია ნავარაუდები. ფოთში არის ტემპერატურა +5 გრადუსამდე გათბება, სოხუმი +4, ზუგდიდი +4, ხოლო ცაგერი -1 გრადუსი, სხვათა შორის თოვის ცაგერში. მესტიაში სინოპტიკოსები -6 გრადუს გვპირდებიან, ოზურგეთი +4, ლაშა ხო არ გააგრძელებ. ამბროლაური -2, -7 თოვლი, ახალციხე -2, 10 თოვლი, სამტრედია +4, -3 მზე ღრუბლებში თოვლი, არა, ხო, ღრუბლებში თოვლი, მზე ღრუბლებში თოვლი. ქუთაისი +3, -3 მზე ღრუბლები თოვლი. ხაშური +4, -3 მზე ბორჯომი +3, -8, ბაკურიანი -6, -14, გუდაური -3, -16, ცხინვალი 0, -6, ჩვენ რო შევალთ კარგი ტემპერატურა იქნება, გორი +1, -5, თელავი +4, -3, რუსთავი +4, +3, თბილისი +4, -3. ლაშა ღლონტის საკითხული ამინდის პროგნოზიც მოისმინა ფორმულას დილის მაყურებელმა პირდაპირ ეთერში. მადლობა ლაშა, მადლობა რომ გვიყურებთ. ჩვენ კი სიმღერას დავალოდებით უკვე მომდევნო საათში გიორგი მოუთმელად. აგრძელოთ მოდის სპორტის თემების შემდეგ უკვე კულტურის სიახლეებით. ქართული მოდის ინდუსტრიაში სიახლეა ბაზარზე ახალი ბრენდი სახელწოდებით გილიგანი გამოჩნდა და ის დიზაინერ თათუკა მაჭავარიანს ეკუთვნის. ეს ბრენდი ინოვაციურია, რადგანაც ჩანთების წარმოებისთვის თევზის ტყავს იყენებს. უფრო მეც უკვე ეკას ესიკაშვილის სიუჟეტიდან გავიგებთ. როდესაც საუბარს ვიწყებთ მოდაზე, ალბათ პირველი რაც გვახსენდება ის არის, რომ მოდა მუდმივად ცვალებადია. ის უფრო სწრაფად იცვლება, ვიდრე კულტურა სამყაროში. ცვალებადობა კი თავისთავად მოითხოვს მუდმივ სიახლეებსა და ინოვაციებს.
სწორედ ასეთია საქართველოს მოდის ინდუსტრიაში ახალი ბრენდი გილიგანი. ის მხოლოდ 4 თვე არაც არსებობს და ქართველ დიზაინერ თათუკა მაჭავარიანს ეკუთვნის. ბრენდი ინოვაციურია, რადგან ჩანთების წარმოებისთვის თევზის ტყავს იყენებს. დავამთავრე სამხატვრო აკადემია მოდის დიზაინის ფაკულტეტი. ვაპირებდი ტანსაცმლის ხაზს გავყოლოდი, მაგრამ საბედნიეროდ შევხვდი ერთ ამერიკელ მეცნიერს, რომელმაც გამაცნო ახალ ტექნოლოგიებს თევზის ნატურალურ ტყავთან დაკავშირებით და რადგან ეს ყველაფერი მაჩვენა და ძალიან მომეწონა და ისეთი სილამაზეები იყო, რომ აღფრთოვანდი, ამიტომ გადავწყვიტე, რომ შემოქმნა ჩანთები. საქართველოში სულ რაღაც 2 წელიწადია, რაც ეკომოდაზე დაიწყეს საუბარი. სწორედ ამასთან დაკავშირებით ზოგიერთმა დიზაინერმა უარი თქვა ტყავზე. ზოგმა ტყავისა და ბეწვის შემცვლელი იპოვა. ზოგიერთმა კი ისევ გააგრძელა ჩვეული გზა. ეს ბრენდი კი იმით გამოირჩევა, რომ თევზებს სპეციალურად ტყავის შესაქმნელად არ იჭერენ. როდესაც დაიწერა სტატია ჩანთებთან დაკავშირებით, ძალიან დიდი აგრესია მოყვა ხალხის მიმართ, რომ აი რას ნიშნავს თევზებს ატყავებთ და თევზის კანისგან ტყავს ვქნით, მაგრამ მე სხვანაირად ვქონდა იქ ახსნილი ყველაფერი, ანუ თვითონ ქარხანა, სადაც ეს ტყავები მუშავდება, ხელშეკრულება აქვს დადებული საკვებ ობიექტებთან, საიდანაც მე თვითონ იმ საკვებისგან დარჩენილ კანს იყენებენ ტყავის შესაქმნელად, ანუ გამიზნულად თევზებს იმისთვის არ ტყავენ, რომ ჩანთები შექმნან და აწარმოონ. მართალია, ქართულ ბაზარზე ბრენდ გილიგანს ანალოგი ჯერ არ ჰყავს, თუმცა სწორედ ეს მასალა გამოიყენეს ისეთმა ცნობილმა ბრენდებმა, როგორიცაა დიორი და ფერეგამო. ტყავი მხოლოდ 4 სახეობის თევზისგან მზადდება. დიზაინერმა თათუკა მაჭავარიანმა ბრენდის სახელწოდებაც თევზს დაუკავშირა, რადგან სწორედ გილიგანი ჰქვია ამერიკაში ერთ-ერთ სათევზაო ცენტრს. ეს არის ტყავები, რომელსაც მე ვიწერ უკვე გამზადებულს და შემდეგ აქ საქართველოში იკერება ჩანთები. თვითონ დაფერვაც და ტექნოლოგიაც თვითონ დამუშავებული ჩამოდის და გამზადებული ქარხნიდან. ეს არის მაგალითად ორაგულის ტყავი, რომელიც არის წყალგამძლე და ანუ სარეცხი მანქანაში შეიძლება ამის გარეცხვა და არაფერი არ უფუჭდება. დიზაინერს სამომავლოდ ჩანთების გარდა თევზის ტყავისგან დამზადებული ფეხსაცმლის წარმოებაც სურს. ასევე ის ვეგანური ნაწარმის, სოკოსა და მცენარეებისგან შექმნილი ჩანთების დამზადებასაც გეგმავს. სკამი ავეჯის კონკრეტულ სახეობაზე სპეციალიზირებული კომპანია, რომელიც ნატურალური ხის მასალისგან დამზადებულ ფერად სკამებს აწარმოებს. სკამის სახეობა განეკუთვნება სკანდინავიურ სტილს. ჩვენი სტუმარია კომპანია სკამის დამფუძნებელი გიორგი სურგულაძე. მოგესალმებით დილომშვიდობისა გიორგი. მობრძანებისთვის. როდის დაიწყეთ სკამების კეთება და საიდან წამოვიდა? ჩვენი სტუდიაც სავსე არის უკვე სწორედ სკამის სკამები. მადლობა მოწვევისთვის. ზოგადად სკამების წარმოების იდეა გაჩნდა დაახლოებით 6-7 თვის წინ და ეხლა რა იყო ამ იდეის წარმოშობის საბაბი, რომ მოკლედ პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე მოხდა, ანუ რემონტი დავამთავრეთ სახლში და საჭიროება გაჩნდა, რომ გვეყიდა სკამი. გადავწყვიტეთ ინტერიერიდან გამომდინარე კონკრეტული ფერის სკამის შერჩევა და დავიწყეთ ძიება, ასე ვთქვათ, მივაკითხეთ მაღაზიებს თბილისში არსებულს, სადაც ვიპოვეთ კონკრეტული ფერის სკამი. შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ წარმოებლებისთვის ვიმართა კომპანიებისთვის, თუმცა აღმოვაჩინეთ, რომ ინდივიდუალური ჩეკვეთა ფასშიც საკმაოდ ზრდიდა, ასე ვთქვათ, პროდუქტს და ვადებშიც საკმაოდ იწელებოდა. შემდეგ, საბოლოო ჯამში ისე აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთ სავაჭრო ცენტრში კონკრეტულ ფიზიკურ პირს ვიმართეთ, რომელმაც ვითხრა დაგვეხმარებოდა ამ საკითხზე, მოგვიწია საღებავის ჩვენი თმიტანა, ასე ვთქვათ. თუმცა ვადებიც დაახლოებით 2 კვირაში მოხერხდა დამზადება, თუმცა ჩვენი დამსკამს ურთიერთობას რო დამთავრდა, იმიტომ რომ ერთ თვეში ფაქტიურად დაიშალა სკამი და ანუ ხარისხი ვერ მივიღე. აქ გაჩნდა ძალიან კარგი იდეა, რომ რატომაც არა თქვენი შექმნათ სკამი. და ჩვენ ჩავთვალეთ, რომ თუ მე მქონდა ეს საჭიროება ეს პრობლემა, ჩავთვალე, რომ შესაძლებელია სხვა ადამიანებსაც ჰქონდეს და სხვა ადამიანების პრობლემების გადაჭრას. არ არის მარტივი შექმნა სკამი, ხო? ზუსტად იქიდან გამომდინარე, რაც მოყევით, რომ ეს ყველაფერი არ გაიაროს სხვა მომხმარებელმა. რა გაითვალისწინეთ, როგორც შეისწავლეთ ეს ყველაფერი, ხო? იმიტომ რომ უნდა იყოს კომფორტული, უნდა იყოს გამძლე, უნდა იყოს ვიზუალურად ლამაზი. კი ბატონო, ხო, როდესაც დავიწყე სკამზე ფიქრი, ასე ვთქვათ, არა მომხმარებლის კუთხით, არამედ ბიზნესის კუთხით შევხედე სკამს, რამდენიმე მომენტი გამოიკვეთა. ეს იყო, პირველი ეფექტი მაინც აქვს ვიზუალს. დიზაინს და ფერს, ასე ვთქვათ. შემდეგ რას ვითვალისწინებთ, ხო? ეს არის სკამის ფასი,
სკამის ხარისხი, როგორც ხის, ასევე და შესაბამისობა ფასის და ხარისხის, რა თქმა უნდა. დროში მიწოდების თემა, რომ ადამიანმა ინდივიდუალური შეკვეთა მიიღოს, თქვათ, უახლოეს ვადაში, როგორც ჩვენ გვაქვს მაგალითად 2-დან 5 დღემდე, ასე თქვათ. 2-დან 5 დღემდე. რამდენი სკამი შეიძლება მიიღოს? ამ ეტაპზე ჩვენი საწარმოს შესაძლებლობა აქვს, რომ აწარმოოთ დღეში 20 სკამი. რაღაც კონკრეტული მოდელები გვაქვს ადგილზე, თუმცა ინდივიდუალური შეკვეთის შემთხვევაში და რატო ამბობ ინდივიდუალურ შეკვეთას, იმიტომ რომ ადამიანს როდესაც ვაძლევთ ამ ხელა არჩევანს, ყოველთვის მაინც აი წითელი ფერი არის, მაგრამ შეიძლება ოდნავ ერთი ტონი დღეა, ერთი ტონი თოქი, ამიტომ ძირითად შემთხვევებში ვაწვდით 2 დღეში, თუმცა ესეთი კონკრეტული ინდივიდუალური შეკვეთის დროს შეიძლება დაშვიდეს 5 დღე მაქსიმუმ. აი ჩვენ ვხედავთ ახლა ბილ სკამებზე, თქვენ ხართ მყარ სკამზე, რამას გაიცან კეთდება ეს როგორც ხე, ისე ეს შეხება არის სასიამოვნოა ძალიან. ესე იგი, თვითონ მასალა, ანუ კარკასი არის 100% ნატურალური წიფელი, მასიური წიფელი, რომელიც შეღებილი არის ეკოლოგიურად სუფთა ლაქსაღებავებით, ევროპაში წარმოებული, წყლის ბაზაზე დამყარებული, ასე ვთქვათ, რომელიც ჯანმრთელობის სრულიად უნებელი და შეგვიძლია დავდგათ როგორც სამზარეულო, სადაც საკვები არის, ასევე საბავშვო ოთახში, რომელიც საფრთხეს არ წარმოადგენს. ეს ნდობა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იცოდეთ. კი, მნიშვნელოვანი არის ნამდვილად. რაც შეეხება ქვემოთ დასაჯდომ ადგილს უკვე ეს რა მასალა? ესე იგი, დასაჯდომი ადგილი ორი ვარიაცია, როგორც ხედავთ, არის რბილი და არის მყარი. რბილის შემთხვევაში იცით როგორ არის შეზღუდულები არ ვართ ნაჭრის არჩევანში. ბაზარზე რა ნაჭერიც არსებობს, შეგვიძლია ყველა გამოვიყენოთ ზედაპირისთვის. ამ შემთხვევაში ეს ხავერდია, თუმცა რა თქმა უნდა ამით არ შემოვიფარგლებით ჩვენ და ნებისმიერი სახის ნაჭერი, რაც ბაზარზე არსებობს, შეუძლია მომხმარებელი მივიდეს ნებისმიერ მაღაზიაში, არჩიოს კონკრეტული ნაჭერი და ჩვენ უკვე ავიღებთ ამ ნაჭერს გადავაკრავთ სკამზე. ეს ფორმა როგორ მიიღეთ? იმიტომ რომ საკმაოდ ისეთია დახვეწილი, მინიმალისტური, ბევრნაირ სივრცეს მოერგება და ხო, საკმაოდ კომფორტული. მნიშვნელოვანი იყო ძალიან შეგვირჩია კონკრეტული მოდელი და რატო? თავდაპირველად ფიქრობდით, რომ 3 ვარიანტი ქონდა, 3 მოდელი ქონდა, ასე ვთქვათ, სკამის. თუმცა შეგვიძლია პროცესმა გვაჩვენა, რომ წარმოების სიმცრი და ფინანსების სიმცრიდან გამომდინარე ვერ გავწვდებოდით ფიზიკურად 3 მოდელს, ან გავწვდებოდით და დავკარგავდით მობილურობას, ანუ 5 დღეში შეგვიძლია ვერ ჩაუგვებარებინა პროდუქტი. შესაბამისად შევძლებთ ამ მოდელს და რატომ შევძლებთ? ეს არის სკანდინავიური სტილის სკამი, რომელიც ბაზარზე აღრობილებული არის უკვე წლებია და არის ყველაზე მოთხოვნადი სკამი, ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი სკამი. და რითი გამოირჩევა? არის ძალიან კომპაქტური, ვიზუალურად არის პატარა, თუმცა არის ძალიან ტევადი. ასევე ერგონომიკული მახასიათებლები და ზოგადად რაც ნიშნავს ერგონომიკა, ხო? ერგონომიკულ არის, როცა ზიხარ სკამზე უნდა იჯდეთ კომფორტულად. და რა განსაზღვრავს ახლა ამას მაგას ავხსნით, ხო? აი თუნდაც ფეხების მდებარეობა, როდესაც ხედავთ, წვიების დაბოლოება უნდა იყოს დაახლოებით პარალელურად მიზასაჯდომთან. ასევე სიმხარის შეგრძნება უნდა ქონდეს, როცა ზიხარ სკამზე და რაც მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის საზურგი. საზურგი განსაზღვრავს ადამიანი როცა სკამზე ჯდება, უნდა ქონდეს დასვენების საშუალება ყოველთვის და არ უნდა იღლებოდეს, ასე ვთქვათ. საზურგის ჩახრილობა, ყველა გრადუსი და ყველა მილიმეტრი არის მნიშვნელოვანი. აი, უფრო ღრმა რო იყოს, არაკომფორტული იქნება და უფრო ბრტყელი რო იყოს, ასევე დაღლილობის შეგრძნებას გააჩენდა ადამიანში. ამიტომ ამ კუთხით პარამეტრები სრულად არის დაცული და იძლევა ელემენტარულად ადამიანი რო სახლში მივა დაჯდება და დაისვენებს. ის რომ ამდენია ნაფიქრი უკვე აღსკერად იმოქმედებს იმაზე, რომ ბესტსელერი გახდება ეს სკამები. ხო, აი ეს შეგვიძლია ვაჩვენოთ რა ზომის არის, ხო? საკმაოდ დიდია და 51 სანტიმეტრი არის დიამეტრი, ასე ვთქვათ. ეს იგივე ზომაა, ხო? კი, იგივე ზომა არის ეს. ხო, იმიტომ რომ ცალკე რო აიღებ, გონია რომ კიდევ უფრო მეტად დიდია. ხო, დიდი ჩანს და მაგიტომ სკამთან შედარებით. ხო, თვითონ კარკასი ქმნის ამ მინიმალისტურ ეფექტს. ანუ რა, ესეთი დიდი ჩანს, უბრალოდ სკამთან მიმართებაში არის ძალიან პატარა და აი თუ ის სკამები, ჩვენი ბავშვების გაგების სკამები თუ ეტევა მაგალითად მაგიდასთან პირობითად 4 ცალი, ეს სკამი შეიძლება დაეტევოს 6 ცალი, იმიტომ რომ პატარა ადგილს იკავებს, კი. ხო, მით უმეტეს, როდესაც ხო, მასშტაბით სახლის შეიძლება და საკმაოდ ტევადი არის კუთხით, ეს ნებისმიერ ზომის და წონის ადამიანისთვის არის განკუთვნილი ასე. გეგმები ალბათ დიდია, იმიტომ რომ ალბათ არ შეჩერდებით მხოლოდ ერთ ფორმაზე, ხო? ნელ-ნელად დაემატებით. კი, იგეგმება, უახლოეს მომავალში გეგმავთ, რომ ასორტიმენტი გავზარდოთ 5 მოდელამდე. უბრალოდ მე ერთ რაღაცა დავამატებდი. ამ ეტაპზე ჩვენი წარმოება მორგებულია კონკრეტულად ამ მოდელზე. მთლიანი სისტემა აწყობილია ისე, რომ ჩვენ ვიყოთ მობილურები ამ კუთხით.
რა თქმა უნდა, გაყიდვების გაზრდასთან ერთად და ფინანსების შემოდინებასთან ერთად დავამატებთ მოდელებს, იმიტომ რომ ადამიანს შეეძლოს შესაძლებელია ვიღაცას არ მოსწონდეს, თქვა, მოსწონდეს ერგონომიკა, კომფორტულობა, ფერები, თუმცა არ მოსწონდეს დიზაინი, ესეთ შემთხვევას არსებობს, ამიტომ ალტერნატივის საშუალება უნდა ქონდეს ყოველთვის ადამიანს და ვაპირებთ რომ 5-მდე გავზარდოთ ამ ეტაპზე. საინტერესოა, უკვე ალბათ აკვირდებით მომხმარებელსაც, ხო, ჯერ როგორ მიიღეს ეს ფორმა და მე თქვა, რამდენად მოწონთ მრავალფეროვნება, თქვა, თუ იყიდულობს 6 კამს, აირჩევს სხვა ფერს თუ ძირთადად ერთ ფერში მიდიან, როგორ? ხო, იცით როგორ არის? ზოგიერთი თუ მყარ, რომელს უფრო აქცევენ? კი, რასაც დავაკვირდით, მომხმარებელს რაც უფრო მეტ არჩევანს მისცემ, მით უფრო მეტი უნდა. თუ პირიქით. მეტი უნდა. მოთხოვნა იზრდება. ხო, აი ცოტა ღია იქნება, იქნებ ცოტა უფრო მუქი, აბა იქნებ ეს, იმიტომ რომ აი ზოგადად დავამატებთ რაღაცას, რომ სკამი არის ესეთ პროდუქტი, რომელიც ბოლოს შეგვაქვს ინტერიერში, აი რემონტი როცა მთავრდება, იცის რომ მოვარგოთ უკვე არსებულ ინტერიერს, ამიტომ ხშირად პრობლემატური ხდება ხოლმე, რომ აი ფარდასთან, მაგალითად იატაკთან, სამზარეულოსთან ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან ისეთ ამაზე არ ინერვიულობთ, ხო? ყველა ტონალობა შეიძლება. ამ პრობლემას ვაგვარებთ რეალურად იმასთან ერთად, რომ არის ხარისხიანი, ვიზუალურად კარგია, ასე ვთქვათ, ვადებში და ფასის მისაღები არის. ეს პრობლემაც გვინდოდა რომ მოგვეგვარებინა კლიენტებისთვის და ამ კუთხით როცა მოდიან ყოველთვის ან სურათი მოვაქვთ თავის ინტერიერის ან გონებაში აქვთ ან ნაჭერი მოვაქვთ ფარდის მაგალითად და ვადარებთ ხოლმე აი ეს ნაჭერი როგორ შეგვიძლია და მე გადაწყვეტილების მიღებას რთული არის არჩევანი როცა დიდია გადაწყვეტილების მიღებას უჭირთ ამიტომ ჩვენ შოურუმში ჩვენი კონსტანტი ყოველთვის ეხმარება რომ კონკრეტული გადაწყვეტილება მიღოს კი მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ყოველთვის ორჭოფობა არის როცა დიდი არჩევანია თუმცა მაინც ჩვენ ვცდილობთ რომ კონკრეტული ფერისკენ წავიყვანოთ ასე ვთქვათ და მე გვეთანხმება ხოლმე. მე ძალიან მესიამოვნა როცა გიორგი გითხრა რომ ეს ყვითელი ფერი კონკრეტულად ჩვენი სტუდიის ფერები და გამომდინარე შეიჭრა და ნამდვილად ძალიან მოუხდა. ხო, შტრიხები, ну რაც ვიზუალურად ასე ვთქვათ ვიდეოში რაც ნახე, ვეცადე რომ მომეგო, თუმცა ეხლა რო ვუყურებ უკეთესასაც შეიძლება ვატყობ. ძალიან კარგია, თავარია რომ ისეთი არის აი ვიზუალურად, თუმცა გავს ინტერიერს კი. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან კარგი პროექტი გაქვთ და ხო გისურვებთ რომ გაფართოვდეთ და კარგია რომ ჩვენი ეთერის საშუალებითაც ქართულმა მომხმარებელმა გაიგო თქვენს შესახებ. დიდი მადლობა წარმატებებს. გავაგრძელოთ სხვა თემები. დღეს 16 საათზე თავისუფალი უნივერსიტეტის ვიზუალური ხელოვნების, არქიტექტურისა და დიზაინის სკოლა სემესტრის შემაჯამებელ გამოფენაზე გეპატიჟებათ. წლევანდელი გამოფენა პირველი შემთხვევაა, როდესაც მას მოწვეული კურატორი მოაწყობს. გამოფენაში 4-ვე კურსის სტუდენტები მიიღებენ მონაწილეობას. წარმოდგენილი იქნება ხატვის, ფერწერის, კომუნიკაციისა და ინტერიერის დიზაინის ნამუშევრები. გამოფენის ნახვა დამთვალიერებელს კახა ბენდუკიძის საუნივერსიტეტო კამპუსში 24 მარტამდე შეეძლება. ამ გამოფენაში წარმოდგენილია ჩემი თონების სერიებიდან რამდენიმე ნამუშევარი, რომელიც ძირითადად შევასრულე ჩემი ბავშვობაში ჩავეჭდილი ემოციებიდან, რომელიც უკავშირდება თონებს. პირველი ნამუშევარი ეხებოდა უშუალოდ იმ სიმხურვალეს და რისკებს, რომელშიც არის მეთონე და შემდეგ უკვე ეს ყველაფერი დავაკავშირე დღევანდელობასთან და შემოვიდა ჩემს ნამუშევრებში კონტრასტი. წარმოდგენილია სხვადასხვა მედიუმში შესრულებული ნამუშევრები. ეს არის ინსტალაცია, ვიდეო არტი, ობიექტი, სკულპტურა, ფერწერული ტილოები და გრაფიკა, რაც ძალიან მრავალფეროვანს და საინტერესოს ხდის ნამუშევრებს. არიან პირველ კურსელებს, რომლითაც პირველად არის, როდესაც ისინი იღებენ გამოფენაში, სემესტრის შემაჯამებელ გამოფენაში მონაწილეობას და ისინი იფინებენ მარტო თავიანთ ჯგუფელებთან ერთად კი არა, ანუ მეოთხე კურსელებთან ერთადაც. ისინი იღებენ გამოფენის გაკეთების გამოცდილებას, ანუ ესენი იფინებიან სხვებთან ერთად, იძენენ იმ გამოცდილებას, თუ როგორ იძენს მათი ნამუშევარი რაღაც კონტექსტში ვიღაცის გვერდზე, როგორ იცვლის მნიშვნელობას და როგორ ჩანს მათი ნამუშევრები ერთად. 26 იანვარს 19 საათზე ეროსი მანჯგალაძის 95 წლის თავისადმი მიზნული ხსოვნის საღამო გაიმართება. საღამოზე ეროსი მანჯგალაძის ცხოვრებისეული ისტორიები ფილმებში და სპექტაკლებში მის მიერ შესრულებული მონაკვეთები გაცოცხლდება. ცნობილი ქართველი მსახიობი ეროსი მანჯგალაძე 1925 წელს დაიბადა. მას დიდი ღვაწლი მიუძღვის ტელე და რადიო თეატრის განვითარებაში. დიდი პოპულარობით სარგებლობდა როგორც სპორტული კომენტატორი, ღონისძიება საქართველოს თეატრის კრიტიკოსთა კავშირის ორგანიზებით გაიმართება. არა ბოლოს შევინახავ ითხრათ მეგობრებო ეს მშვიდობა წერან რომ მოგახსენეთ ყველაზე მეტად ჩვენს
კახათოლურდავას წიგნის სახელწოდებით გაუზავებლად მასტერკლასების ერთგვარ კრებულს წარმოადგენს. წიგნის ჩანაფიქრი ისეთია, რომ მისი წაკითხვა ნებისმიერი გვერდიდანაა შესაძლებელი. კრებულს ერთდროულად 31 ავტორი ყავს, რომელშიც თავმოყრილია ჯაზ მუსიკოსების დამოკიდებულება ცხოვრების, მუსიკისა და ხელოვნების მიმართ. წიგნის წარდგენა ჯაზ კლუბ ზინგერში გაიმართება. ამ შემთხვევაში ეს გახლავთ წიგნი, რომლის სათაურია გაუზავებლად, რომლის იდეაც პირველად ჩაისახა 2000 წლების დასაწყისში. შემდეგ რაც მე საშუალება მომეცა წლების და წლების განმავლობაში მესაუბრა პლანეტის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვან ჯაზ მუსიკოსებთან. აი ამ ყველაფრის მკითხველი შეიძლება იყოს ყველა, ბავშვიც, დიდიც, ჯაზმენიც, ჯაზთან რო საერთო არ აქვს, ან ჯაზი რო საერთოდ არც მოწონს, იმას შეიძლება აღეძრას უცბად ინტერესი ამ წიგნის ბევრჯერ გადაშლის და წაკითხვის. 2019 წელს საქართველოში ავარიების საკმაოდ მძიმე სტატისტიკა გვაქვს. ერთი წლის მანძილზე 5829 ავტოსაგზაო შემთხვევა დაფიქსირდა, რა დროსაც 491 ადამიანი დაიღუპა, 7921 დაშავდა. მონაცემები წინა წელთან შედარებით 5%-აა გაზრდილი. ლევან ლომიძე დაინტერესდა თემით და უფრო მეც მოგყობა თავის სიუჟეტში. ჩვენ ახლა ვიმყოფებით 112 საჯარიმო ავტოსადგომზე და ჩვენი აქ მოსვლის მიზანი ის არის, რომ უფრო მკაფიო დაგანახოთ ავტოსაგზაო შემთხვევისგან გამოწვეული ზიანის კვალი. საქართველოში ლეტალური შედეგით დამთავრებული საგზაო შემთხვევები მნიშვნელოვნად აღემატება საშუალო ევროპულ მაჩვენებელს. ტრაგედია დატრიალდა დღეს ქობულეთი ოზურგეთის დამაკავშირებელ გზაზე. ავტოსაგზაო შემთხვევა თბილისში მსხვერპლით დასრულდა. ავტოსაგზაო შემთხვევა თბილისში ერთი მსხვერპლა. სამი ახალგაზრდა მამაკაცია მსხვერპლა ავარიას ყვარელში. დატრიალდა დღეს საგზაო შემთხვევა. ავლაბაში ყვითელი ავტობუსიც გარდაიცვალა ერთ-ერთი მგზავრი შუა სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილება გვასწავლის, რომ გამართული საგზაო უსაფრთხოების სისტემით შესაძლებელია ავტოსაგზაო შემთხვევით გამოწვეული ტრავმებისა და ლეტალური შედეგის პრევენცია. ის ფაქტი, რომ საქართველოს განვითარებული ქვეყნების გამოცდილებას ფეხს ვერ უწყობს, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკაც მოწმობს. 2019 წელს წინა წელთან შედარებით საქართველოში დაღუპულ პირთა რაოდენობა 5%-ით გაიზარდა, რაც დამატებით 22 გარდაცვლილს ნიშნავს. არა გვაქვს უპირობო პროგრესი და სწორედ ეს გვაფიქრებინებს და გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ თანმიმდევრულად არ მიმდინარეობს და არ ხორციელდება ჩვენს ქვეყანაში საგზაო უსაფრთხოების სტრატეგია, რომელიც მიზნად ისახავს შემცირდეს მსხვერპლი გზებზე. გზებზე მსხვერპლი რომ არ მცირდება, ამას ბოლო 5 წლის სტატისტიკაც მოწმობს. 2015 წელს საქართველოში 6422 ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა. გარდაიცვალა 602 ადამიანი და დაშავდა 9187. 2016 წელს მოხდა 6929 ავტოსაგზაო შემთხვევა. გარდაიცვალა 581 და დაშავდა 9951 ადამიანი. 2017 წელს 6069 ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა. გარდაიცვალა 517 ადამიანი და დაშავდა 8461. 2018 წელს ჯამში 6452 ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა, რა დროსაც გარდაიცვალა 459 ადამიანი და დაშავდა 9047. 2019 წლის განმავლობაში 5829 ავტოსაგზაო შემთხვევა დაფიქსირდა, რა დროსაც 491 ადამიანი დაიღუპა და 7921 დაშავდა. სტატისტიკურად გვაქვს ძალიან ზედაპირული აღწერა ავტოსაგზაო შემთხვევების, სადაც ნებისმიერ შემთხვევაში არის დამნაშავე მძღოლი. აქედან გამომდინარე ვერ ხდება პრევენციული ღონისძიებების გატარების დროს კონკრეტული ფოკუსის მოხდენა. ყველაზე საგანგაშო სტატისტიკა გვაქვს ავტოსაგზაო შემთხვევების ნაწილში, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს უნდა იყოს სახელმწიფოსთვის იმის გამაპირობებელი, რომ ეს იყოს პრიორიტეტული მიმართულება.
გასულ 2019 წელს მხოლოდ დედაქალაქში 2891 ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა. დაიღუპა 100 ადამიანი და დაშავდა 3430. საგზაო შემთხვევის გამოუწვევ მიზეზად როგორც წესი მძღოლი სახელდება, თუმცა ინფრასტრუქტურა ის უმნიშვნელოვანესი საკითხია, რომელმაც შესაძლოა მოახდინოს როგორც ავტოსაგზაო შემთხვევის პროვოცირება, ასევე გავლენა იქონიოს ამ შემთხვევის შედეგებზეც. ძალიან ბევრი გახმაურებული ფაქტი გვახსოვს, სადაც რომ ყოფილიყო შემაკავებელი ინფრასტრუქტურული ნაგებობები, მაგალითად აჭარის ტერიტორიაზე ბოლოს ყველაზე გახმაურებული ავტოსაგზაო შემთხვევა, სადაც 5 ახალგაზრდა ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, იქ რომ ყოფილიყო შემაკავებელი სხვადასხვა საშუალებები ინფრასტრუქტურული შედეგი იქნებოდა განსხვავებული. სტატისტიკამ და შესაბამისად პრაქტიკამ გვაჩვენა, რომ ბოლო წლების მცდელობა გამართულიყო საგზაო უსაფრთხოების სისტემა უშედეგოა. საქართველოს საავტომობილო გზები კვლავ რჩება სისხლიან ატრაქციონად. ძიმედა დამაფიქრებელი სიუჟეტი იყო ნამდვილად. ძალიან ცუდი სტატისტიკაა და მზარდი დინამიკა მერაბლიანობაში. როგორც სიუჟეტში იყო აღნიშნული, ეს არა მხოლოდ მძღოლების შეიძლება დაუდორობით თუ არაპროფესიონალიზმით იყოს, ეს რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურის ბრალიც არის, რაც ყველაფერმა გამოსწორდეს. დიდი წილი არის ქვეითები, როდესაც იღუპებიან ავტოსაგზაო შემთხვევის დროს და აქაც რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურის თემა კიდევ სერიოზულია და მისახედი აუცილებლად. გავაგრძელოთ კი ბატონო. HBO ბრიტანეთის სამეფო ოჯახის შესახებ კომედიურ ანიმაციურ სერიალს გადაიღებს სახელწოდებით პრინცი. სცენარის ავტორი და პროდიუსერი გარი ჯანეტი იქნება. სერიალის გმირები დედოფალი ელისაბეთი, მისი მეუღლე ედინბურგის ჰერცოგი ფილიპი, პრინცი ჩარლზი და კამილა პარკერი, პრინცი უილიამი და კეით მიდლტონი იქნებიან. ანიმაციაში გამოჩნდებიან პრინცი ჰარი და მეგან მარკლიც. როდის იქნება ანიმაციის პირველი სერიის პრემიერა, ჯერჯერობით უცნობია, თუმცა სავარაუდოა და დარწმუნებითაც შეიძლება ვთქვათ, რომ საკმაოდ დიდი მოლოდინი არის და ბევრი მაყურებელიც ეყოლება. მითუმეტეს ბოლო პერიოდის შემდეგ როცა რაღაცა განხეთქილებასავით ხდება. სულ აქტიურია და განსაკუთრებით კი ბოლო პერიოდში, ხო, შესაბამისად ალბათ ყველა ახალი სიახლეც პარალელურად სერიალშიც მოხდება და ამაზეც უარს ხო არის ყוין პრინცი ჰარი და მეგან მარკლი და ანიმაციაში არ მოხდება. ალბათ არც ექნება. ალბათ ამის უფლება მართლაც არ ექნება და საინტერესოა. მათი არა ეს დამოკიდებული. საინტერესოა როგორი სერიალი იქნება, ბევრი მაყურებელი აუცილებლად ჩაუჯდება. კი, დაველოდებით. ჩვენს ერთ უცნაურ ამბავზე მოგიყვებით, გუშინ ეკატერინბურგის ქუჩებში არც მეტი არც ნაკლები სპილოები სეირნობდნენ. სპილოების სახელად კარლა და რანია ცირკიდან გაიქცნენ. როგორც ადმინისტრაციამ პრესას განუცხადა, ცირკი გასტროლზე მიემგზავრებოდა, სპილოებმა სწორედ მაშინ მოახერხეს თავის დაღწევა. კარლსა და რანიას ვიდეო მასალები ადგილობრივმა მაცხოვრებლებმა გადაუღეს. კადრებში ჩანს, როგორ კოტრიალობენ სპილოები თოვლში, ასევე ჩანს, როგორ ცდილობს მთელი ცირკის პერსონალი მათ დაჭერას და ვოლიერებში დაბრუნებას. სპილოების დაჭერის ოპერაციაში პოლიციაც ჩაერთო, რომელმაც საავტომობილო გზა გადაკეტა. ცხოველების დაჭერის პროცესი რამდენიმე საათი მიმდინარეობდა. შეიძლება რაღაც პატარა სახლი შეიძლება გაგექცეს, რაღაცა კატა შეიძლება გაგექცეს. როგორ ეკატერინბურგში სპილოებს ავიწყებენ. ალბათ მარტო მანდ მოხდეს. ხო, ის სპილო როგორ უნდა გაგექცეს, არ ვიცი. ხო, თუმცა ესეც მოხდა და სრულიად სამყარომ გაიგო ამ ფაქტის შესახებ, რა თქმა უნდა, ვერ გაჩერდებოდა ადამიანი, როდესაც გამვლელი უყურებთ სპილო ისეირდობს. მიყვება 1-20 ადამიანი უკან მისდევს რომ დაიჭიროს. ფოტოებს უღებენ, ვიდეოებს იღებენ. კარგი გასეირნება გამოვიდეთ ის. ეხლა უნდა გავუძლოთ ბოლო პერიოდში ყველაზე ცხელი ამბით. ალბათ რამდენიმე თვიანი ძლიერი სიცხისა და გვალვის შემდეგ ავსტრალიაში მასიურად გაწვიმდა. მიუხედავად იმისა, რომ ტერიტორიაზე კიდევ არის ცეცხლის რამდენიმე კერა, უმეტეს ადგილას ხანძარი წვიმამ ჩაანაცვლა. სიდნეის სამხრეთით მდებარე ნაკრძალის თანამშრომლებმა სოციალურ ქსელში ვიდეო გაავრცელეს. კადრებში არიან კენგურუები, კოალები და ვომბატები, რომლებიც სველამინდში ნებიურობენ და წვიმის მოსვლას თავისებურად აღნიშნავენ. ნაკრძალის თანამშრომლების თქმით, წვიმის შემდეგ მამრი კენგურუები მდედრების მიმართ გაცილებით მეგობრულები გახდნენ. ხოლო კოალები კვლავ ხეებზე მოკალათდნენ და საყვარელ ფოთლებს შეექცევიან. რამდენი ძალება გაიარეს ამ ცხოველებმა, ხო? და ძიმე და საზარელი კადრების შემდეგ ბედნიერ ცხოველებს ხედავ ეს დამშვიდებულ ცხოველებს, თორე გვახსოვს. ხო, ძალიან რთული ამბები იყო კი ნამდვილად. გადაცემას კი გავაგრძელებთ გიორგი ცხადაძესთან ერთად, რომელიც ლაშაღლონს სტუმრობს, ლაშაღლონდის ოჯახს სტილიდან და კარგი ჰანგებითაც დაგვატკბობს. ოჯახის სხვა წევრებიც გაიღვიძეს და შემოგვიერთდნენ. კიდევ ერთხელ გავაღვიძეთ ყველა ეკა.
დილა მშვიდობისა, გამარჯობა, მივესალმები ყველას, ჩვენს მაყურებელს, ვინც გვიყურებს, თქვენ მოგესალმებით. ესე იგი, განწყობა არაჩვეულებრივი, გარემო არაჩვეულებრივი, მადლობა კიდევ ერთხელ რომ გაიღვიძეთ ასე დილა უთენია ჩვენს გამო. ლაშამ 9 საათზე ვიღვიძებო, მაგრამ 8 საათზე მოვაკითხეთ. ანი, შენ რომელ საათზე იღვიძებ ხოლმე? მე სამსახურში მივდივარ და ჩვეულებრივ 9 საათზე სამსახურში ვარ, მაგრამ დღეს საკმაოდ ადრე გავიღვიძე. ესე იგი, მე ერთ-ერთი ისეთ ფანი ვარ, ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, იმ უმაგრესი და უმაგრესი ბიჭის მამუჩიკო როა დღეს ჩვენთან ერთად. ესე იგი, ალბათ უხვი რაოდენობით ისმეს სიმღერას და რამდენად გამოყვათ და აქვს სმენა და მღერის. ხო, ჯერჯერობით ახლა ამის სმენაზე საუბარი ცოტა ნაადრევია. მამუჩიკო, მოდი ბაბუს აკოცე, ხო გიყვარს ბაბუ, აკოცე მოდი. აი, ესე უყურს ბაბუ. აი ეს არის ჩემი შვილიშვილი და შე რომ დიდი იქნები რომ ჩავწერე, მამუკას ვთხოვე ჩარკვიანს რომ შვილიშვილისთვის მინდა რამე ვიმღერო თქო და რაზე ალაპარაკიო, გენიალური სიმღერა რომელიც ეძღვნება ირმა გიგანს, შვილიშვილს, ჩანსუხ ჩარკვიანის ლექსი არის გენიალური სიმღერა და მამუკამ მომცა უფლება რომ მემღერა ჩემი შვილიშვილისთვის ეს სიმღერა, დიდი მადლობა მას და მოვიკითხავ რა თქმა უნდა და მამუჩიკოს ეკუთვნის ეს სიმღერა, რომელსაც ბოლო ბლოკში გიმღერებთ, მაგრამ ეხლა გიმღერებთ დუეტს ცოტა ხანში. მე და ჩემი შვილი. ანი, ესე იგი, მე ერთ-ერთი ჩემი საყვარელი სიმღერა იყო ყოველთვის ვუსმენდი ხოლმე, სხვათა შორის თქვენ გქონდათ ნამღერი იები, რომელიც რამდენი წელს ითვლის, რაც თქვენ იმღერეთ თავიდან? თავიდან იმღერა მამი და ჩემა და მამა ჩემა, ძალიან დიდი ხნის წინ რამდენ წელს ითვლის, ძალიან პატარა ვიყავი. ხო, სხვათა შორის ჩვენი პირველი ნამღერი მე და ჩემი დის ნამღერი მოისმინა გოგიმ და იყო აღფრთოვანებული ამ სიმღერით და დუეტი მე შეასრულა ჩემდასთან ერთად გოგიმ. ეს იყო ჩვენი პირველი სიმღერა და მე ახლა გადმოვიდა ჩემ შვილზე, ასე ვთქვათ და მე და ჩემი შვილი ვასრულებთ და დღეს შეგისრულებთ ამ სიმღერას. მე გავთავხედდები მეგობრებო და აუხვები, იმედი არ გაგიფუჭებთ, სხვათა შორის არის თუ სიმღერა ეს სიმღერა და მეც აკვებით სიმღერაში თქვენი სნებაში. სხვათა შორის ახლა მე შენი გულშემატკივარი ვიყავი მხოლოდ ქართულში, მაგრამ არ ვიცოდი ასეთი კარგი ბანი თუ ქონდა ქალაქურ სიმღერას გულისხმობ და რაც ყველაზე მთავარია და გამორჩეული ტემბრი გააქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ პარტნიორის შეგრძნება გაქვს ძალიან კარგი, რაც ახლა აღმოვაჩინე და ძალიან მიხარია. შენი კომპლიმენტი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რაც ყველაზე მთავარი არის, საერთოდ ქართული სიმღერა ხო იცი როგორ ახმებში რომ მღერი თუ არ უსმენ შენს მეგობარს ვინ შენთან ერთად ვღერის სიმღერა არ გამოდის მარტო. ხო და მაშინ მოდი ვიმღეროთ და პოზიტიური და დადებითი ენერგიებით შევავსოთ ჩვენი მაყურებელი და შემდეგ ამინდის პროგნოზი წავიკითხოთ რაც მთავარია. კარგი, დავიწყოთ. დავიწყოთ, თქო მიკროფონი ცოტა მოშორებით დავდოთ და შენ მოიცი ცოტა ანი. Եbi ամասուլա լուրջ թվալա եbi Чем савит уцодева периас Епсуну ми удана Шетаребус Епсуну ми удана Еричемия Епсуну ми удана
ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, აი ესეთი არაჩვეულებრივი ფონით ვიწყებთ და სიმღერით დილას მე ყველას პოზიტიური დღეს გისურვებთ. ამინდის პროგნოზს აგიკითხავთ პირდაპირ ეთერში ღლონტების ოჯახიდან და გეტყვით რომ ბათუმში +5 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. ფოთში არის ტემპერატურა +5 გრადუსამდე აიწევს, სოხუმი +4, ზუგდიდი +4, ხოლო ცაგერში -2 გრადუს გვირდებიან სინოპტიკოსები. მესტიაში -6, ოზურგეთი +4, ამბროლაური -2, ახალციხე -2, ხოლო სამტრედია +4 გრადუსი ტემპერატურა. ქუთაისში არის ტემპერატურა 3 გრადუს მიუახლოვდება, ხაშურში 4 გრადუსია ნავარაუდები, გორში +3, ბორჯომი +3, ბაკურიანი -6, გუდაური -3, ცხინვალში კი 0 გრადუსი იქნება. გორში არის ტემპერატურა +1 გრადუს მიუახლოვდება, თელავი +4, რუსთავი +4, ხოლო ჩვენს დედაქალაქში თბილისში +4 გრადუსი მზე გვაქვს თანაც ღრუბლებში. ესე იგი, საქართველოს მასშტაბით ჰაერის მკვეთრი ვარდნა ანავარაუდები დღეს დილიდან მომსწრები ვართ ამის ცივა გარეთ, თუმცა ჩვენთან თბილა და ჩვენს მაყურებელთანაც ალბათ ეს სითბო გადმოვედეთ დილიდან. დაელოდეთ ჩვენ შემდეგ ჩათვლას კიდევ და ერთი სიმღერით დავუბრუნდებით. დაველოდებით და არ გამოტოვებთ ამას, გიორგი, მადლობა. მოგძებთ ახლა საინტერესო თემით. დიდებული ალექს ბოლდუინი ამსათაურის პოსტი გაავრცელა ქართულმა პიანისტმა ხატია ბუნიათიშვილმა საკუთარ Facebook გვერდზე, სადაც ხატია და ჰოლივუდის ცნობილი და წარმატებული მსახიობი ალექს ბოლდუინი ნიუ-იორკში არიან ერთად გადაღებულები. ალბათ მოსმენილი აქვს როგორ ხატია შესრულება. ხო, ალბათ მოსწონს კიდევაც და მეგობრობენ და ხო, ყოველთვის საინტერესოა ხოლმე თავის სოციალურ გვერდზე რას აზიარებენ ქართველი ვარსკვლავები და ხო ხატიას გვერდი ამით გამორჩეულია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კი ვარსკვლავი, ძალიან ბევრი ვარსკვლავი ხო ხდება მის გვერდზე. წარმატებები მას რა თქმა უნდა. მეორე ძალიან კარგ ქართველ ვარსკვლავზე მოგიყვებით, ანიტა რაჭველიშვილი და მაესტრო ვინჩენცო სკალერა მალე თბილისში ალბომს ჩაწერენ, სწორედ ქართველი სოპრანოს მოწვევით ჩამოვა სონი, როგორც ის ხმის ინჟინერიის ჯგუფიც. სხვადასხვა რომანსის გვერდით მოცემულ ალბომში შევა ლოთარ თაქთაქიშვილის მზეოთიბათვისა. გუშინკი ინტერნეტ სივრცეში გავრცელდა ვიდეო, სადაც კონსერვატორიის დიდ საკონცერტო დარბაზში ანიტა რაჭველიშვილი და მაესტრო ვინჩენცო სკალერა რეპეტიციას გადიან. რა უნდა წავიკითხოთ შაბათ-კვირას, რა ჟანრის წიგნები უნდა შევარჩიოთ, თუ ხმებზე საკითხავს მოაზროვნე, ეკონომისტი, პირველი ქართველი მაგისტრი ინტელექტურ კლუბში გიორგი ბაქრაძე გირჩევთ. მოგესალმებით. დღეს მინდა სამ წიგნს გავუწევ რეკომენდაცია, სამივე ძალიან მომწონს. ორი ქართველი ავტორის არის, ერთი უცხოელის, ორი მხატვრული ლიტერატურა არის, ერთი დოკუმენტური. ორ ავტორს არ ვიცნობ, მაგრამ ერთ სამაგეროდ ვიცნობ პირადად ძალიან მიხარია. ამიტომ მინდა დავიწყო პირველ რიგში დათო ბორგელაძის წიგნით. ეს არის მისი პირველი წიგნი, ღმერთი სამსახურშია. დათოს ვიცნობ უკვე ძალიან დიდი ხანია, მეგობრობ, ძალიან კარგი ადამიანია და ძალიან კარგი მწერალი. ალბათ ყველაზე კარგად იმაში ვისაც ვიცნობ, ყველაზე კარგად ფლობს ენას. და ეს ჩანს კიდეც მის ბლოგებში, მის პოსტებში Facebook-ზე და მის აი ამ მოთხრობებში, რომელიც მინდა რომ წაიკითხო, ძალიან კარგი მოთხრობებია, ერთი დიდი ზომის, დანარჩენი შედარებით პატარა, მაგრამ დამერწმუნეთ ვერ მოწდებით ამ წიგნს, როგორც კი დაიწყეთ მის კითხვა, ძალიან კარგია და მე დიდი იმედი მაქვს, რომ დათო კიდევ ბევრს დაწერს და გამოსცემს. მეორე წიგნი, რომელიც მინდა წარმოგიდგინოთ, გაცილებით უფრო სქელტანიანია. ეს არის მარიო ვარგას ლიოსას ბოლო ჟამის ომი. ლიოსა, რომელიც უნდა ჩამოსულიყო საქართველოს შარშ სამცხაოდ ვერ ჩამოვიდა, არის ალბათ, ჩემს ყოველ შემთხვევაში დღეს ცოცხალი ყველაზე დიდი მწერალი. მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად შედარებით ცოტა ხნის აღმოვაჩინე, ძალიან შემიყვარდა. ეს წიგნი განსაკუთრებით შეიძლება იყოს საინტერესო ქართველი მკითხველისთვის, იმიტომ რომ ის იმავე ისტორიული მოვლენის გარშემო არის აგებული, რაც
სამოსელი პირველი, ეს არის კანონდოების საჯაყება და ძალიან საინტერესო არის თუ როგორ ხედავს აი ამ აჯანყებას, აი ამ ეპოქას ლიოსა, ის განსხვავებული არის, ის სხვანაირად აღწერს ამას ყველაფერს, მისი რომანი ალბათ არა უფრო მასშტაბურია ვიდრე სამოსელი პირველი და სხვანაირია, თუმცა ჩვენ შევხვდებით იმავე პერსონაჟებს, იმიტომ რომ ეს ისტორიული პერსონაჟები არიან, რაც დოჩანაშვილის წიგნში მენდეს მასილს მაგალითად და მე მგონი რომ ერთ-ერთი ყველაზე კარგი წიგნია, რაც მე ბოლო დროს სამეგითხავს. ამიტომ მე მგონი აუცილებლად ღირს ამ წიგნის საკითხვა. და მესამე წიგნი, რომელსაც მინდა რეკომენდაცია გავუწიო, არის აკამორჩელის ქართული სვეულები. ეს არ არის მხატვრული ლიტერატურა, ეს არის დოკუმენტალისტიკა. ეს არის საქართველოს მე-19 საუკუნე, ზირთად მე-20 წლის წარი ცოტა და ეს არა ისტორიული წიგნი, ისტორიული ნაწარმოები ისტორია შეიძლება იყოს წარმოიდგინოს ფოტოსურათი, რომელიც ზუსტად არის დეტალები, ეს არის უფრო ნახატი. ის როგორც ხედავს აკა მე-19 საუკუნე საქართველოში და ის როგორ აღიქვავს აი იმ პიროვნებებს, იმ ეპოქას, იმ მოვლენებს, რაც მაშინ ხდებოდა, ძალიან საინტერესო, ძალიან ინფორმაციული არის. და მე მგონია, რომ მე ძალიან მიყვარს დოკუმენტური და ზოგადად ეს ეგრეთწოდებული non-fiction და მე მგონი, რომ ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო, რაც კი ქართულად დაიწერა აი ამ ჟანრში და მე მგონი, რომ ყველას ვის საინტერესებს რა ხდება, როგორი იყო სინამდვილეში მე-19 საუკუნე, აუცილებლად უნდა წაიკითხოს ეს წიგნი. მადლობა. ჩვენ კი გადაცემას მთავარი თემით გავაგრძელებთ. არ არის მარტივი მშობლისთვის, როცა აღმოაჩენს, რომ მისი არასრულწლოვანი შვილი ეწევა არა და სტატისტიკა ამ მხრივ ნამდვილად არ არის სახარბიელო. მთავარი როლი ასეთ დროს ისევ მშობელზეა, დიდი მნიშვნელობა აქვს ემოციურობით და პანიკით უარყოფით შედეგამდე არ მივიდეთ. რეკომენდაციებს დღეს ბავშვთა და მოზარდთა ფსიქოლოგი და ფსიქოთერაპევტი ბზიკო დალაქიშვილი მოგცემს. დილა მშვიდობისა, ბზიკო და მოგხობა რომ ხართ ამ თემით ჩვენთან ერთად. რა ხდება ხოლმე ძირითადად მიზეზი იმის, რომ მოზარდები იწყებენ სიგარეტის მოწყობას? იცით რა, მიზეზი ყოველთვის არის სხვადასხვა. არის უფრო მარტივი და არის უფრო რთულიც. მარტივს ვეძახი მიზეზს, როდესაც უბრალოდ რაღაცა სიტუაცია შეიძლება იყოს აყოლილი, ან უბრალოდ დაინტერესდეს რა არის სიგარეტი. და ცოტა უფრო რთული და უფრო ღრმა მიზეზი არის, როდესაც რაღაცა მართლა სერიოზული სტრესი აქვს ბავშვს და გადაწყვეტს, რომ ამ ქმედებით გადააყოლოს გული. ასეთ შემთხვევაში უფრო ხშირია ხოლმე, რომ მე ჩვევაში გადასდით ესეთი ეს რაღაცა ერთჯერადი თითქოს გულის გადაყოლება და მე უფრო ხდება ხანგრძლივი და რთულად ხდებიან. სტატისტიკურად როგორ არის აი ამ მოზარდობის ასაკში, რომელი უფრო ჭარბობს მოდას აყოლა თუ მართლაც რაღაცა სერიოზული პრობლემები? იცით რა, საქმე იმაში, რომ მოდაშია სიგარეტის მოწევა ვეღარ ვიტყოდი, რასაც ახლა ვაკვირდები. სოფიო მასშტაბით ეს უკვე ითვლება, რომ არის ცუდი ტონი და პირიქით მოდურია ის, რომ ჯანზარი ცხოვრებით ცხოვრობ. უბრალოდ საინტერესო რაც არის ჩემი დაკვირვებით არის ის, რომ თუ ადრე ძალიან სწხვენოდათ და უფრთხოდნენ მშობლებს და არ სურდათ რომ დაუშვათ დედას და მამას ეცოდნოდათ, დღეს ვინც ეწევა მათთან ერთად. აი თითქმის ესეთი რაღაცა. მიღებლები გახდნენ მშობლები, ბავშვები გახდნენ უფრო თამამები თუ 21 საუკუნე. ბავშვები გახდნენ უფრო მიმღებლები, მშობლების თაობაც, აი ეხლანდელი ბავშვების მშობლები ვინც არიან, ისინიც არიან სხვანაირები. ну, რა თქმა უნდა, მშობლებს ყველანაირ მშობელს მისი ბავშვის ჯანმრთელობა ადარდებს. თუმცა თითქოს უფრო მიმღებლობა და ის აქვთ, რომ თუ ეწევა, ну, მე რას ვიზა. საინტერესო რა არის, იცით, ჩემი დაკვირვებით ეს მინდა რომ თქვა. ბევრი ბავშვი მოდის, რომელიც პირიქით მშობელზე ჩივის, რომ დედა ჩემი რო ეწევა, ნერვებს მიშლის უთქვამს ესეთი რაღაცა და რატო ეწევა. აი ასეთ სიტუაციაში, როდესაც ოჯახში მწველები არიან მშობლები, ბავშვი ამ გარემოში იზრდება და ბავშვობის ასაკში ხშირად არის ხოლმე ეს პროტესტი. ხო, აპროტესტებენ, იმიტომ რომ იციან, რომ ეს ჯანმრთელობისთვის ცუდია. რო იზრდებიან, ნამდვილად მეტად ხდებიან თუ არ ხდებიან მწველთა ოჯახებში მწველები ბავშვები. ესეთი სტატისტიკა სიმართლე გითხრათ არ არსებობს, არ ვიცი მე ყოველ შემთხვევაში, ჩემი დაკვირვებით, ეს ორი რაღაც ერთმანეთთან არ არის დიდად კავშირში, იმიტომ რომ მინახავს ბევრი ბავშვი, რომელიც მწველთა ოჯახშია და პირიქით განსაკუთრებით ასეთ ბავშვებს არ უყვართ და არ მოსწონთ, სიგარეტის სუნზაც უდად ხდებიან და პრობლემებიც აქვთ ოჯახში და მინახავს პირიქითაც მშობლები, რომლებიც არ ეწევიან, იმათ იმ ბავშვები ეწევიან.
ანუ ეს ორი რაღაც ერთმანეთთან დიდ კავშირში არ არის ჩემი დაკვირვებით. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ დროს მშობლების დამოკიდებულება თავიანთი შვილების მიმართ, როგორც თქვენ ახსენეთ, ბავშვები დაუფარავად ეწევიან შეიძლება მშობლებთან, მაგრამ ხო არიან მშობლები, რომლებიც ამას რომ გაიგებენ, ნერვიულობენ რაღაც. არ არის მარტივი, მოდი ამაზე შევთანხმდეთ, რომ როდესაც მშობელი გაიგებს, რომ მისი არასრულწლოვანი შვილი სიგარეტს ეწევა, რა თქმა უნდა ეს არ არის. როგორია მიდგომა, როგორი უნდა იყოს მშობლის მიდგომა ასეთ დროს შვილის მიმართ? ზოგადად სანამ აღმოაჩენ რომ შვილი ეწევა, მე მგონია რომ იქამდე უნდა დაიწყოს რაღაცა ქმედებების განხორციელება მშობელმა, რომ იცოდეს საკუთარმა, ან ბავშვმა იცოდეს, რომ ეს ქცევა არ არის კარგი პირველ რიგში მისთვის. არის ესეთი შემთხვევები, როდესაც მშობლები თვითონ სთავაზობენ რაღაც მომენტში ბავშვს, რომ გასინჯე და ნუ რა ცუდი სუნი აქვს და ხელებს კარგი შედეგი მოყვა, ეს თქვა გაასინჯოს მშობელმა, თუმცა გამაღიზიანებელი არის ხოლმე სულ პატარა ბავშვებთან ერთად გვინახავს ფოტოები სოციალურ ქსელში, რომ ანთებული სიგარეტი აქვს ხელში და ამით ფოტოებს უღებენ და ეს კარგი არ არის. მაგაზე არ მაქვს ლაპარაკი. მე მგონია უბრალოდ რომ ბავშვს იმ მომენტში და იმ ასაკში თუ განცდაში მოუყვანთ იმ მომენტს რომ სიგარეტს აქვს ძალიან ცუდი სუნი და ცუდია და იმ ამას როგორ ეწევი, ესეთი რაღაცა თუ ბავშვს ექნება განცდაში, გაცილებით უფრო ნაკლები იქნება შანსი, რომ მას მოეწონოს და მოუნდეს, იმიტომ რომ გაგვიმართლა და მართლა ცუდი სუნი აქვს სიგარეტს. მე მგონი არავის თვითონ მწაველებსაც არ უყვართ სიგარეტის სუნი. პირველი გასინჯვა მაინც ყოველთვის არის უარყოფითი დამოკიდებულება, იმიტომ რომ არ მგონია რომ ვინმეს მოეწონოს. ანუ რას ამბობ, იცი რომ სანამ იმ ასაკში მივა ბავშვი და სანამ იმ ეტაპზე რომ ის გარშემო ყველა ეწევა და მე რა და თუ ყველა ეწევა მეც მოვწევ, იქამდე შეიძლება ალბათ რაღაცა სიტუაციურად კონდეს განცდაში ბავშვს, რომ სიგარეტს აქვს ძალიან ცუდი სუნი, ჯანმრთელობისთვის არის ცუდი. იმ მომენტში, როცა უკვე ჩვენ რაღაცა ლექციის სახით ვუკითხავთ, რომ შენ არ იცი, შენ თავს რას უშვები, მგონია რომ ცოტა დაგვიანებულია. სანამ უკვე მივა იქამდე, რომ რაღაცა აყვება ამ სიტუაციას, ან ის ასაკი აქვს, რომ გონია რომ ამით უფრო დიდი იქნება ბავშვი, რაც ბევრ ბავშვს ჭირს. იქამდე თუ შევაძულებთ ბჭყალებში, უკეთესი იქნება. ლექციის სახე რო არ კონდეს და ვთქვათ, რო არ იყოს ეს რაღაც გაბრაზების ტონი, რა ურჩიოთ, რაღაც ჯადოსნური სიტყვებიც ალბათ არსებობს, რომ უფრო მეგობრულები ვიყოთ, რომ ცოტა სხვანაირად მივაწოდოთ თემა და არ იყოს ისტერიკა, ჩხუბი და აკრძალვები. ხო, ზოგადად ძალიან მარტივი ჭეშმარიტებას თუ გავუზიარებთ ბავშვებს, რომ სიგარეტის სუნი ბევრ ადამიანს არ მოწონს და არ სიამოვნებს და ამ ასაკში მოგეხსენებათ, რომ ეს რაღაცა სიყვარულის და შეყვარებულ თემები აქტუალური ხდება. თუ ვიტყვით იმას, რომ ამ სიგარეტს აქვს ძალიან არასასიამოვნო სუნი და ბევრისთვის იმდენად არასასიამოვნო, რომ ამის გამო შეიძლება შენთან ურთიერთობას გაუჭირდეს, მგონია რომ ერთ-ერთი ძალიან ძლიერი არგუმენტია. იმიტომ რომ ნუ შეიძლება იყოს ძალიან ლამაზი და გადასარევი გოგო, სიმპათიური ბიჭი და ასე შემდეგ, ყველასთვის მოსაწონი, მაგრამ მაგის გამო აღარ მოუნდეს შენთან ურთიერთობა იმას, ვინ შენ მოგწონს და ნუ ეს არის ხოლმე და მართლა ვიცი ცოცხალი მაგალითები, რომ ეს ცოტათი შველით. და მეორე კუთხით რო ვილაპარაკოთ, თუ უკვე ბავშვი ეწევა, თუ უკვე რაღაცა ჩვევაში აქ და მშობელმა ამ დროს აღმოაჩინა, ესეც ხო ხდება, იმიტომ რომ ძალიან კარგად ფუთავს ბევრი ბავშვი. ამ შემთხვევაში ნამდვილად არ არის მისასალმებელი რაღაცა პანიკური რეაქცია და ძალიან დასჯა, იმიტომ რომ უკვე ამ ბავშვს დახმარება ჭირდება იმისთვის, რომ შეძლოს რომ თავი დაანებოს. ასეთ დროს უმკლავდებია, გამომკლავდები სახში თუ ჯობს რომ თქვა ფსიქოთერაპევტი ჩაერთოს. ფსიქოთერაპევტის ჩართულობა კარგი იქნება, რა კუთხით იცით? ბავშვი, რომელიც ესე ინტენსიურად სიგარეტს ეწევა, ზოგადად ადამიანი, რომელიც სიგარეტს ეწევა, სულ საინტერესოა, რა მომენტში გადაწყვიტა, რა გახდა იმის მიზეზი, რომ სიგარეტის მოწევა დაიწყო და ეს ეგრეთ წოდებული მავნე ჩვევა, რატო ჩამოუყალიბდა. საინტერესოა ხოლმე ის დამთხოვები, როდის მოხდა ამისი დაწყება. და შეიძლება მივიდეთ რაღაცა სირთულემდე, ბავშვი იყო მარტო, გზნობდა თავს მარტო, რაღაცა ხსნა ნახა ამაში, იმიტომ რომ სიგარეტის მოწევის რიტუალი ერთგვარი გაქცევაა რეალური სიტუაციიდან და კონტაქტი არავისთან, შენ თავთან და პირველ რიგში სიგარეტთან, სადაც თითქოს იკეტები და შენთვის ხარ და რაღაცა გულს აყოლებ. ძალიან მარტივად რო ვილაპარაკოთ და ეს მდგომარეობა რაღაცის გამო მოდის ხოლმე და ჭირდება ადამიანს. ამას უფრო მივაქცევდი ყურადღებას, ვიდრე ფაქტს თვითონ რომ დავიღუპე ეს ჩემი შვილი. ანუ შეგიძლიათ ალბათ ეს უნდა ურჩიოთ, რომ პირველი ამოცანა იყოს მიზეზის გარკვევა რეალურად. მიზეზის გარკვევა არ მგონია, რომ ყველა შემთხვევაში იყოს სიტუაცია საყოლა და უბრალოდ მოდა საყოლა, თუმცა ეს მოდა არაფერს, რომ მოდა სამყევი, ან თქვა რაღაც ჩემს ირგვლივ ყველა ეწევა, ესეც ალბათ არის ხოლმე ხშირად. აბსოლუტურად სხვადასხვანაირი შემთხვევებია კი, როგორ არა ამბობენ, რომ ყველა ეწევდა გავსინჯა ერთხელ, ორჯერ, მერე დასვენებს, რაღაცა კლასში არ მინდოდა ყოფნა, ბავშვების ჯგუფი გადიოდა დასვენებაზე და ყველა ეწევდა და მე რა მეკეთებინე ხა მარტო ხო არ ვიქნებოდი. ნუ რაღაც მილიონი და მერე უკვე ხდება ჩვევა.
ჩვევათ თუ გადაიქცა, იქ ცოტა უფრო რთულად არის საქმე, ვიდრე დაუშვათ და მანამდე უფრო მეტი ყურადღება გვჭირდება. მზიკო, ასაკი ერთს ვიკითხავ, ხო, ასაკი რამდენად იწევს ქვემოთ, ხო, იმიტომ რომ ვიცით რომ ეს გარდატეხის ასაკთან არის დაკავშირებული. ეს გარდატეხის ასაკიც ახალ თაობაში რა ვიცი, ნელ-ნელა ჩამოდის და ჩამოდის თუ 16-17 წელი ხო ჩამოდის, კი, ჩამოდის. ბავშვები ბევრად უფრო მალე ხდებიან რაღაცა დამოუკიდებლებით. მათი აზროვნებას ეხლა რო ვადარებ დავშოთ იგივე ჩვენი თაობის ბავშვები როგორები ვიყავით ეხლანდელები როგორ არიან ბევრად უფრო მალე მოხდა მათი თინეიჯერობაში შესვლა 12-13 წლის გოგოები დღეს მასიურად ბიჭებიც არიან ჩვენ რო ვიყავით 15-16 წლისები ეს არის ჩემი დაკვირვება კონკრეტულად ეხლა სტატისტიკას ვერ გეტყვით მაგრამ ყოველდღურად მიწევს მუშაობა კი, ასე. და ამიტომ ყურადღება უფრო ადრიდან მართებს მშობლებს. ხო, შეიძლება ხა არ იყოს სწორი, მაგრამ გოგოებს და ბიჭებს შორის არის თუ არა რაიმე სხვაობა, რომელი უფრო მეტად ეტანება ამას. ადრე იყო ეს სხვაობა, ხო? აშკარად იყო, თქვათ, იგივე ჩვენს თაობაში, ხო? იცით რა, გაგიკვირდებათ და ჩემი გამოცდილებიდან გოგოები უფრო ხშირად ეწევიან ვიდრე ბიჭები. ბიჭების შემთხვევაში სპორტი ქშველის ძალიან, ანუ ძალიან ბევრი ბიჭი დადის სპორტზე, სერიოზულად უყვართ და წარმოუდგენიათ მათი ცხოვრების სერიოზულ რაღაცა ნაწილად სპორტი და ეს არგუმენტი რომ სპორტსმენები არ ეწევიან, მათთვის ან ისეთია რა, ანუ ერთგვარი გამოსავალი შეიძლება მშობლისთვისაც იყოს ეს, რომ მაქსიმალურად ბავშვი იყოს ადრეული ასაკიდანვე დაინტერესებული სპორტით. კი. ეს ძალიან შველის мотивაციისთვისაც და ისე. ხო, ამ შემთხვევაში ალბათ გოგონებთანაც ექნება ამას შედეგი. როცა უყურებენ სპორტსმენს, რომელიც პრინციპში იმას აქში კუმირად ყავთ, ხო, რეალურად, როცა ჯანსაღი ცხოვრების პროპაგანდა კეთდება, მათთვის ალბათ უფრო იწევს უკან ის რაღაც სიგარეტი, რაც კარგია, თუ ესე იქნება თავის თავად. ზოგადად, აი ეს მინდა ვთქვა, რომ როდესაც ბავშვი და მოზარდი არის დაკავებული, აკეთებს საინტერესო რაღაცებს, მისთვის საინტერესო რაღაცებს, იქნება ეს სპორტი, იქნება გოგოების შემთხვევაში ცეკვა, ან ვარჯიში თუ რა, როდესაც რაღაცაში ბოლომდე არიან რეალიზებული, აი ეს დაკვირვებაც მაქვს გაკეთებული, რომ ძალიან ენანებად საკუთარი ფილტვები ხა. ამას ბავშვი ხდება ძალიან პატარა ასაკში, რომ სიგარეტი ცუდია. იმის ლაპარაკი მათთვის, რომ იცი სიგარეტს რა შედეგამდე მიყავ ხარ. მგონია, რომ ისედაც ძალიან კარგად იციან. თუმცა მაინც ალბათ რაღაც მომენტში ამაზე და ის ბავშვები კი, რა თქმა უნდა, თუმცა ის ბავშვები, რომლებიც არიან დაკავებულები, აქვთ რაღაცა მიზნები და უფრო საინტერესო ცხოვრებით ცხოვრობენ, ვიტყოდი, მათთვის უფრო უინტერესოა და უფრო არა აქვთ დიდი ლტოლვა სიგარეტის მიმართ. ესეც არის ჩემი დაკვირვება. ძალიან დიდი მადლობა სიკოსტუმრობისთვის და მადლობა რჩევებისთვის, პოზიტიურ ფესკისურვებს და დაგეშտობებით. დავუძოთ კიდევ ერთი საინტერესო თემით, მალე ქართველი მუსიკოსის ირაკლი ჩაჩუას მიერ შექმნილი კომპოზიციები Netflix-ის ახალ სერიალში გაჟღერდება. ამ ეტაპზე ამერიკული კინოსტუდია ყველა დეტალს ასაიდუმლოებს, ცნობილია მხოლოდ ის, რომ სერიალი კინოეკრანებზე გაზაფხულიდან გამოჩნდება. ირაკლი ჩაჩუა პროფესიით ექიმი, სტომატოლოგია, თუმცა ბავშვობიდან წერს მუსიკას. ბოლო წლებია აქტიურად თანამშრომლობს სხვადასხვა კინოსტუდიებთან, ანი მარღანია მოგვიყვება უფრო მეც თვითნასწავლ მუსიკოსზე, რომელსაც წინ დიდი წარმატება ერის. აი ეს იყო ჩემი პირველი საუნდ სისტემა, ვინილი, ძველი დინამიკები და ვინილების კოლექცია, რომელიც მამაჩემმა შეაგროვა და მე უკვე მე გავაგრძელე ასე თქვა. აი ამ ყველაფრის მოსმენის შემდეგ გაჩნდა სურვილი, რომ სახლში შემოსულიყო ეს ახალი მეგობარი, ეს ჩემი პირველი გიტარა, საიდანაც დავიწყე დაკვრა. ერთი ვინილით დაწყებული ირაკლი ჩაჩუას მუსიკალური ისტორია ბევრი მრავალფეროვანი ინსტრუმენტით და სხვადასხვა ჟღერადობით გაგრძელდა. თვითნასწავლმა მუსიკოსმა წლების წინ მუსიკის დაწერა ორკესტრისთვის დაიწყო. შემდეგ იყო ელექტრონული, ბოლოს კი კინომუსიკა. ყველაზე ხშირად მუსიკას ფილმებისთვის ან სერიალებისთვის ქმნის. კინოინდუსტრიაში მნიშვნელოვანია მუსიკა კონკრეტული სცენისთვის დაიწეროს. მაყურებელს შესაბამისი სცენის ემოციურად აღქმაში სწორედ მუსიკალური ჟღერადობა ეხმარება. თვითონ ინტერესი დაიწყო ფილმების ყურებით, ფილმები ძალიან მიყვარს, მაგრამ მე უკვე შევატყურო ფილმებს კი არ ვუყურებ, ფილმებს უფრო ვუსმენდი. უფრო მაინტერესებდა მუსიკა ამ ფილმების. და შესაბამისად იმდენად დაინტერესდი, რომ მე დავიწყე უკვე ექსპერიმენტები, ვწერდი კომპოზიციებს ორკესტრისთვის, შემდეგ უკვე ელექტრონულ მუსიკაზე გადავერთე, მაგრამ მე ესე ორკესტრმა გადაძალა და ეს ორკესტრს დაუბრუნდი.
მალე ქართველი კომპოზიტორის ეს მელოდია Netflix-ის ახალ სერიალში გაჟღერდება. ყველა დეტალი ამ ეტაპზე გასაიდუმლოებულია, ცნობილია, რომ სერიალი კინოეკრანებზე გაზაფხულზე გამოჩნდება. ამერიკული კინოსტუდიის დავალება ასეთი იყო. ირაკლის უნდა შეექმნა 3 კომპოზიცია ბრძოლის, სასიყვარულო და დრამატული სცენებისთვის. ერთ-ერთი სტუდიიდან დამეკავშირდნენ და თქვენს რომ იყვნენ ჩამოსული უცხოელი პროდიუსერები და ეძებდნენ კომპოზიტორს თავიანთი ახალი პროექტისთვის. გავესაუბრე ამ პროდიუსერებს და რაღაცა საუბრის შემდეგ თქვენს რომ ეს საუნდტრეკები გჭირდება Netflix-ისთვის, ჩვენოთ Netflix-ის წარმომადგენლები და ეს სერიალის Netflix-ისთვის იქმნება. მოთხოვნები იყო ის რომ სრული კონფიდენციალობა იმ საუნდტრეკების რომელსაც მე გავაკეთებდი სანამ არ მოხდებოდა მისი ოფიციალური ასე ვთქვათ გამოშვება. იყო ასევე ტექნიკური მოთხოვნები სპეციალურად Netflix-ისთვის და რაც თავარია იყო კრეატიულობა. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო რომ არ უნდა გვანებოდა უკვე დაწერილ საუნდტრეკებს, უნდა ყოფილიყო რაღაცა განსხვავებული. სრულიად განსხვავებული პროფესია აირჩია. ექიმი სტომატოლოგი პაციენტებს დღეს საკუთარ კლინიკაში ემსახურება, რომელსაც საყვარელი როკ-ჯგუფის სახელი ზეპელინი დაარქვა. ეს კარგი ამბავი მოგვიყვა ანი. ხო, ძალიან ნიჭიერ ადამიანს. კარგია რომ გავიგეთ ამის შესახებ, იმიტომ რომ ვერც კი განასხვავებ, ხო, შეიძლება მოისმინო სერიალში მელოდია და არც კი იცოდე რომ ამ ყოფს უკან ქართველი სტომატოლოგი, ექიმი სტომატოლოგი დგას. ორიგინალური სახელი აქვს კლინიკას, ხო? ო, ზეპელინი. კი, კარგია. მიხდები რომ მუსიკასთან მიკითხარ, ხო? კავშირში მქონე ადამიანი. მერებს კარგი ამბავი აქვს ჩვენთვის. დავიწყოთ. საერთოდ კარგი რა სახალისო. თქვენ თუ იცოდეთ პირველ რიგში რომ არსებობდა ესეთი გვერდი Facebook-ში Game of Thrones Georgia. მე ვიცოდი. იცოდი? დანამდვილებით შემიძლია. ხო, მეც ახლა ხანს აღმოვაჩინე და პრინციპში სერიალი ისე ატაცებული იყო საქართველოში და იმდენი გულშემატკივარი ყავდა რომ არც არის გასაკვირი რომ ქართული რა თქმა უნდა. მერაბმა ცოტა გვიან დაიწყო ყურება ბოლო სეზონის. მე მომიწია რომ ყველაფრის ერთად ნახო მომიწია. ბოლო სეზონის წინ მე მგონი 10 დღე არ ეძინა და გადამულა და დილით მოდიოდი ეს. და რას გვაუწყებს? გვაუწყებს რომ ქართველები რომ ყოფილიყვნენ მისი მთავარი სერიალის მთავარი გმირები ჩაცმულობით როგორი საინტერესო ჩაცმულობა იქნებოდა. დავიწყოთ მაშინ შემატკივრებს შეგვიძლია მივადევნოთ თვალი ეს არის ჯონ სნოუ ქართულ ჩოხაში. კი ბატონო ჯონ სნოუ დავუკვირდეთ თუ ხდება. გიორგი ცხადაძე გავს ძალიან ჯონ სნოუს და უთხრათ მას რომ ჩაიცვას ჩოხა და დაგვინახოს. ჩოხა და პრინციპში იქნება. აუ რამის საგუშაგოზე არ წავიდეს. არა რამის რატომ მოუხდა მე რომ ჩემი აზრით ისეთ ბუნებრივი ფორმაც ხო შავი ქონდა სერიალში ხო ჯონ სნოუს და მე მგონი ეს უფრო ხო თან ძალიან მამაკაცური და ვაჟკაცურია ხო და ძალიან ხდება ქართული ჩოხა. გადავიდეთ შემდეგ გმირზე ეს არის დეინერისი. დეინერისი რომელსაც მე მგონი ქალთა ხორუმის ფორმაცია 60-აცია ეს ხო მასაც საკმაოდ უხდება ეს გომაც და პოზაც ხო მოიხდინა. დაჭერილი რომ ნამდვილად ქართველები უნდა ყოფილიყვნენ. გადავიდეთ შემდეგზე უკვე ეს არის სერსეი ლანისტერი. ამაზე სხვადასხვა კომენტარებში იყო ბევრი დავა მე რაც ვნახე ხო თვლიდნენ რომ კი აჭარული ძალიან უხდება მას მაგრამ შეიძლება უფრო დედოფლური და რაღაცა ისეთი სამოსი შეგვერჩიაო მისთვისო მაგრამ ესეც მოუხდა პრინციპში ვერაფერს იტყვი წულს ვერ ნახავ. საინტერესო ხო მაყურებელი ალბათ დაინტერესდება ვინ შეიძლება დედოფლის სახით იყოს ამ სახიობებიდან და გმირებიდან და ესეც არის ხო? ნახავთ ვინ შეიძლება იყოს ეს რამე რომ არ მოუხდეს მე მგონი ძალიან ნორმალური ამბავი არის. შემეც ყველაფერი მოხდა. როგორც პერსონაჟი თუ როგორც ქალი. პერსონაჟი არ მგონია რომ იმის განსაკუთრებული. კარგი, ნახოთ შემდეგი უკვე ეს არის ღამის მეფე ისიც მოხდა. აქაც ხო არ ვიცი რა რომელი ჩოხაა ეს მეგრული თუ მე მგონი დასავლური კომენტარებში მივადევნე თვალი და თეთრი გასაგებია რატომაც არის ხო ეხლა აბარა ახლა კიდევ როგორ სიმკაცრეა ხო ჩოხაში სიცივე მოდის იქიდან შტაბის სიცივე ხასიათი ბოლომდე შენარჩუნე აი ის ზედოფალი ვამბობდით სამაიას სამოსით წარმოდგენილი არის სანსა სტარკი რომელმაც ესე მოიხდინა ქართული სამოსი. ვირგვინის ამ უნდა დედოფლობა რა იზოლებული გახდა მოიხდინა აქეთ. აქეთ Facebook-მა აუხდინა სრული ვირტუალურ. არია სტარკი უკვე პრინციპში სტარკები აქტიურად არიან ჩამონათვალში. ჩემ ფავორიტი ოჯახი არის რო არ დაგემართ. ხო, ხევსურული ფორმით არის ის ამ სიაში. და
ტირიონ ლანისტერი, რომელსაც კინტოს ფორმა ამშვენებს ქალაქური სამოსი, რომელიც მართლა ძალიან უხდება და ესეთია შტამბეჭდავი. ეს გულსაბნევი აქაც ვის მოაქვს ყველაზე მეტად ხმანია და ყველაზე მეტად მე მაინც ჯონ სნოუს ვიხები. ტირიონსაც ძალიან უხდება. და ტირიონსაც უხდება, კი დამახასიათებელია რაღაცა. მე სამურ ვერსიაზე. აი ეს გაგვახარის ეს მოკლედ ქართველები რო ყოფილიყვნენ ამ სერიალის გმირები როგორები იქნებოდნენ და პრინციპში გაამართლა ამ ექსპერიმენტმა, ხო? ნამდვილად. მოდი გავაგრძელოთ ჩვენი გადაცემა დღის პირველ ნახევარში დასავლეთ საქართველოში ნალექის სახით თოვლს ელოდებიან, რომელსაც შესაძლოა ქარბუქიც მოყვეს. თოვლის გამო მოიყინება გზებიც, რაც შეეხება ტემპერატურას დასავლეთ საქართველოს დაბლობზე, სანაპირო რაიონებში ღამით მოსალოდნელია -4 გრადუსი. მთიან რაიონებში ტემპერატურა -12 გრადუსამდე, ხოლო მაღალმთიან რაიონებში -17 გრადუსამდე შეიძლება დაეცეს. 25 იანვრის ჩათვლით ყინვა გაძლიერდება აღმოსავლეთ საქართველოშიც, დედაქალაქში ტემპერატურა ღამით შესაძლოა -4 გრადუსამდე შემცირდეს. უნდა გავითვალისწინოთ ნამდვილად ველოდით ამდენი ხანი თოვლს და მხოლოდ იანვრის შუა რიცხვებში მოვიდა. თემატურად მიება winter is coming. კი, ხო, გაგრძელდა. ეხლა იანვრის ბოლოს თუ დაიწყო. ჩვენთან ეხლა მომხდარი. ისეთი ზამთარი არ იქნება ხო. და უწუხელად მოთხოვა აქტიურად ხო, ბორჯომში, ბაკურიანში უკვე კარგად არის თოვლი. მადლობა თქვენ, რომ გვიყურებდით. დილის გადაცემა ამით დასრულებულია. კარგ დასვენებას გისურვებთ უქმეებზე. ორშაბათიდან ვესნახევრიდან ვიქნებით თქვენთან ერთად. ნახვამდის წინ ფორმულა ნიუსი გველოდება. ნახვამდის ორშაბათამდე.